საღამო მშვიდობისა მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეალურ სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. უკვე მერამდენე თბილისში მოქალაქეები ქალაქის მერიას მიმართავენ თხოვნით არ დაუშვას მშენებლობა, რომელიც მათი აზრით აზარალებს როგორც ადგილობრივ მოსახლეობას, ისე ძველი უბნის იერსახეს. ამჯერად საქმე ეხება ჩუღურეთის რაიონში, ნინოშვილის ქუჩაზე დაგეგმილ პროექტს. პროექტი სამშენებლო კომპანიების M კვადრატისა და Cent Point-ის შეთანხმების საფუძველზე საცხოვრებელი კომპლექსის აშენებას ითვალისწინებს. რა შეთანხმება შედგა ორ კომპანიას შორის? არის თუ არა პროექტი მიმართული დაზარალებული ბინათმესაკუთრეების დასაკმაყოფილებლად? რატომ აპროტესტებენ მოსახლეობა და სპეციალისტები აქ კორპუსის მშენებლობას? უპირისპირდება თუ არა ორი საზოგადოებრივი სიკეთე ერთმანეთს ამ იდეით და რამდენად არის ეს ერთმანეთის საპირწონე გადაწყვეტილებები? ამ თემაზე ვლაპარაკობთ დღეს რეალურ სივრცეში. ვიდრე დისკუსიას გავხსნით, ნახოთ რეპორტაჟი, რომელიც მერი შიხაშვილმა მოამზადა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ კანონის 37 მუხლის თანახმად დაუშვებელია იმ ტერიტორიების ათვისება, რომელიც ისტორიულად იყო გაუნაშენიანებელი. აღნიშნული უბანი ისტორიულად კუკიის სახელწოდებით არის ცნობილი და მათ შორის არის ძალიან საინტერესო ტერიტორია, იყო და მგონი რომ კიდე არის, ჯერჯერობით, რომელსაც ერქვა არტილერიის მოედანი. აი სწორედ ეს ტერიტორია სრულად დაწყებული აი ამ ადგილიდან წინამძღვრიშვილის ამჟამინდელ წინამძღვრიშვილის ქუჩამდე დამთავრებული, ეკავა ძალიან ვრცელ სივრცეს, რომელიც ისტორიულადაც იყო გაუნაშენიანებელი და ფაქტიურად 1900 წლის საარქივო გეგმებზე ეს ტერიტორია სწორედ აი ამ კონფიგურაციით არის და მას არტილერიის მოედანი ეწოდება. მოგვიანებით დაახლოებით 30-იან წლებში, 1930-იან წლებში ურბანული სტრუქტურა მეტნაკლებად იცვლება, სწორედ აი ამ ძირითადი ქუჩის სახით, რის გამოც აი ეს დიდი ერთიანი არტილერიის მოედანი ორ არათანაბარ ნაწილად იყოფა. 1934 წლის გეგმებზე ექსპლიკაციაში ვკითხულობთ, რომ აი აქ სადაც ახლა ჩვენ გავართ, არის ლენინის სახელობის სტადიონი. მე პირადად დიმიტრი მულაც და კახამ ჩემმა მეგობარმა ეს ბავშვები ვისაც თქვენ უყურებთ ახლა 2 წლის უკან შევაგროვეთ ქუჩებიდან, მოედნებიდან, აი მიმდინარე სკოლები ყველა დავიარეთ და სათითაოდ მოვიყვანეთ ბავშვები აქ. დღეს ესენი გახლავან თბილისის გამარჯვებულები, პრიზიორები, ჩემპიონები. ჩვენ აქ ველოდებით იმას, რომ წყალი გაგვითვება, გასახთელი მოგვიწესრიგდება, ხელფასები მოგვეცემა, რომ აქამდე გზის ფული ქონდეს მოსასვლელი, ამას ველოდებით და ამის მაგივრად დღეს ვგებულობთ, რომ დარბაზი უნდა დაინგრეს და ბავშვები უნდა გავიდნენ გარეთ. ისევ ქუჩას უნდა დაუბრუნდნენ. აქედან ნახევარი არის სოციალურად დაუცველი. აი ეს ერთი თვალის შევლებითაც აქ ჩანს აი ამ ფოცხოვაშვილის ქუჩაზე. მე-20 საუკუნის დასაწყის არქიტექტურა, რომელიც მინიმალისტურია, არაფერი განსაკუთრებული მხატვრული არქიტექტურული ღირებულებით თითქოს არ გამოირჩევა, მაგრამ შეხედავ დააკვირდები არაჩვეულებრივი მოდერნის ჭიშკარი აქვს, რომელიც შემორჩენილია და ზემოთ შენობებს აჭერია ინიციალები, ანუ მისი დამკვეთის ვინაობა შეიძლება ამ კუთხით გავიგოთ. აი ესეთი მცირე ელემენტები აქ მრავლად არის. მიმდებარე დაუშვებელია ისეთი ტიპის მშენებლობა, რომელმაც შეიძლება დისონანსი შეუქმნას ძეგლის მიმდებარე განაშენიანებას ან დაჩრდილოს მისი გაბარიტი, მასშტაბი ან მხატვრულ არქიტექტურული ღირებულება. უი. აგერ ახალი შენობაც. ინტიმური თბილისური არქიტექტურისთვის დამახასიათებელი შიდა ეზოები.
რომელიც ძალიან სახასიათოა, იმიტომ რომ ესეთი ჩაკეტილი, ხშირ შემთხვევაში ინტიმური ხასიათი აქვს და ნუ რაც ცხადია, ეხლა უკვე დეგრადირებული მისი შიდა ფასადები, მაგრამ მიუხედავად ამისა, აი ამ განწყობას დღემდე ინარჩუნებს. კონსტიტუციის ქუჩა და განსაკუთრებით ეს მონაკვეთი პარადული შთაბეჭდილებით ხასიათდება, განწყობით ხასიათდება, იმიტომ რომ ორი არაჩვეულებრივი შენობაა მე-20 საუკუნის დასაწყისის, ეს შედარებით უფრო ადრეული, რომელიც საცხოვრებელი სახლია არაჩვეულებრივი არქიტექტურით და შეხედეთ როგორი ფასადი აქვს და მარჯვნივ განთავსებული, სავარაუდოდ 30-იან წლებში აშენებული აგურის ფასადის არაჩვეულებრივი შენობა, რომელიც ძალიან სადღესასწაულო და მდიდრულ განწყობას ქმნის. ამ შენობასაც არაჩვეულებრივი უკანა ფასადი აქვს. ეხლა ის კიდე გასახსნელია, იქ აქვს მინაშენები. როგორი იყო ეს, როგორ ეხსნება? საბოლოოდ თუ ეს მოედნად დარჩა, შეიძლება იმ ფასადის გააქტიურება და პირიქით, ეს შეიძლება გახდეს დომინანტი იმისთვის, რომ ეს თრიანი სივრცე შეიკრას. მე მგონი, რომ აი ამ კონცეფციაში, რაზეც მაშინ რომელიც დამუშავდა, აქ იყო გათვალისწინებული ახალგაზრდული საზოგადოებრივი სივრცე. ეს ნამდვილად სჭირდება არა მხოლოდ აი ამ ქალაქს, არამედ ამ მიკროკვარტალს. ესეთი სივრცეების არსებობა ბევრი ისტორიული ქალაქისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და არსებული, სადაც ესეთი სივრცეები არის და აქ არის შესაძლებლობა ერთის მხრივ ისტორიული და მეორეს მხრივ შეგიძლია ის გააგრძელო და გააცოცხლო და რატომაც არა. აუცილებლად უბრალოდ ხალხი დაუძახეთ ეს მეგობრებს, ახლობლებს, დადისავალს, მეზობლებს. ხასბოში ვარჯიშობს და უმეტესწილად ეხლა აქ მეც ყოველთვის ჭარდება ხოლმე შეჯიბრები და ამავდროულად მეც ჭიდაობ ხოლმე აქ და ეხლა ეს რომ ეს დარბაზი რომ დაინგრეს, მე ხლა მეც ვევარჯიშებ. სხვაგან წავთ, მაგრამ ეს ჩვენი დარბაზია და არ შეიძლება აქ კომპლექსების აშენება. სავარაუდოდ ჩვენ დავჭირდება კიდე ერთი აქციის, უფრო დიდი საპროტესტო აქციის მოწყობა, სადაც მთელი მოსახლეობა გამოვა. ვიცები წავედით შეჯიბრი გამოახვით, მალე. ეს პროექტი არის უკვე შეთანხმებული, მეტანილი აბსოლუტურად ყველა წინააღმდეგე უბრალოდ ფიზიკურად არ არიან და ზოგს სურვილი არ აქვს. კიდე არავის არ ჯერა რომ რამე შედეგს გამოიღებს. ყველა ეჭვის თვალით უყურებს ამ ამბავს, მაგრამ ეს არის საგანგაშო. მან კორპუსის დაშოვნა ყოველად შეუძლებელია. მერავი ვიდრე მშენებლობა ყოველად დაუშვებელია. აი ამაზე ვაწერთ ხელს. აი ეს არის მეზობელი ჩემი. ეხლავე მოვდივარ. ჯემალი მომეცი რა ერთი ფურცელი და ეგ ერთი გქონდეს შენ. დაიწყო ჩემი ისა რა ქვია ომი. 2009 წლიდან მომდი გაგზელდა ისევ. აი ახლა გვარდასახელი და ხელი მოაწვა. აი რომ ისა რა ქვია წინააღმდეგებად M კვადრატი შეიძლება იქ. ვიშევხდა? M კვადრატს აშენებს M კვადრატი. იცი აშენებენ ისე. ნუ ხარ პესიმისტურად ეხლა ვეჩქარა. მოვაზარ 9. ჩემ ხარს შევდან ეხლა მაცადე. ჩვენ მოვისმინეთ რამდენად პრინციპული ადგილობრივი მოსახლეობის არგუმენტები და მართლაც ყველა ჩვენგანს აქვს უფლება მის ირგვლივ გარემო იყოს ჯანსაღი. დისკუსიამდე მაყურებლისთვის რომ გასაგები იყოს, მინდა განახოთ დაგეგმილი მშენებლობის ვიზუალური გამოსახულება და წაგიკითხოთ, როგორ არის აღწერილი M კვადრატის მიერ მერიაში შეტანილ დოკუმენტებში პროექტი. ტერიტორიის ფართობი არის 15913 კვადრატული მეტრი. ტერიტორიაზე მოეწყობა 3500 კვადრატულ მეტრამდე სკვერი და 3000 კვადრატულ მეტრამდე საზოგადოებრივი სივრცე. პიაცას ტიპის მოედანი, ღია და დახურული სპორტული მოედნები. ასევე გათვალისწინებული იქნება მიწისქვეშა პარკინგი. განაშენიანებაც და სახლების სიმაღლეები განისაზღვრება მოთხოვნილი ნორმების შესაბამისად, ისე რომ არ დაირღვეს უბნისა და მიმდებარე განაშენიანების მასშტაბი. ჩვენ რა თქმა უნდა ყველა ყავდა მოწვეული მერიიდანაც და ორივე კომპანიიდან. თუმცა ერთ შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ
კომენტარი, რომელსაც შემოგთავაზებთ აუცილებლად. მეორე შემთხვევაში ჩვენ მივიღეთ M-კვადრატიდან წერილი, რომელსაც ახლა მე თქვენ აუცილებლად წაგიკითხავთ. პირველ რიგში მე მინდა მივესალმოთ ჩვენი სტუდიის სტუმრებს, ადამიანებს, რომლებსაც უშუალოდ ეხებათ კონკრეტულ ტერიტორიაზე მიმდინარე პროექტის მშენებლობა, დაგეგმილი პროექტი, რომელიც უკვე შეიძლება მალე აშენდეს ამ ტერიტორიაზე, ადამიანები აპროტესტებენ, მათ თავიანთი არგუმენტები აქვს. ჩვენ კიდევ ერთხელ მოვისმენთ ამ არგუმენტებს, გარდა იმისა, რაც უკვე ნახეთ ჩვენს სიუჟეტში, მაგრამ მე ხო პირველ რიგში წაგიკითხავთ M-კვადრატის მიერ გამოგზავნილ წერილს, სადაც არის საკმაოდ ვრცლად მოცემული პასუხი ჩვენს მიერ გაგზავნილ შეკითხვაზე. პირველ რიგში გვინდა დავაფიქსიროთ, რომ ჩვენ გვესმის ნინოშვილის ქუჩის მიმდებარე ქუჩებზე მცხოვრებლების და ასევე კომპანია ცენტრპოინტის მობინადრეების ინტერესების და სურვილებიც, მაგრამ კომპანია M-კვადრატი უძრავ ქონებას არ გააჩნია რაიმე სახის კონკრეტული და განცალკევებული ინტერესი ნინოშვილის ქუჩაზე მშენებლობის მიმართ. M-კვადრატი უძრავ ქონებასა და კომპანია ცენტრპოინტ შორის დადებული მემორანდუმი ითვალისწინებდა ცენტრპოინტის მიერ წამოწყებული გაჩერებული მშენებლობების დასრულებას და 4000-მდე ოჯახის დაკმაყოფილებას, ხოლო სანაცვლოდ M-კვადრატისთვის ცენტრპოინტის ფლობელობაში არსებული თავისუფალი მიწის ნაკვეთების გადაცემას. ნინოშვილთან არსებული მიწის ნაკვეთის გამოყენება სწორედ ამ მემორანდუმის ფარგლებში იგეგმება, რათა დააკმაყოფილოს ბინათ მესაკუთრეთა ნაწილი. ამ ეტაპზე არ არის რაიმე გადაწყვეტილება მიღებული, ჯერ კიდევ მიმდინარეობს აღნიშნული პროცესი, შეთანხმების საგანი არა მხოლოდ ერთი, არამედ რამდენიმე ნაკვეთია და განაშენიანების რეგულირების გეგმა მომზადებულია თითოეულ პროექტთან მიმართებაში. გადაწყვეტილება არც ერთ პროექტთან დაკავშირებით არ არის მიღებული, აქედან გამომდინარე შეგვიძლია დაარწმუნებით ვთქვათ, რომ მოცემულ ეტაპზე კომპანია M-კვადრატი უძრავი ქონება არ არის დაინტერესებული ნინოშვილის ქუჩაზე წარსულში კომპანია ცენტრპოინტის კუთვნილ მიწის ნაკვეთზე ბინათ მშენებლობით. მას მხოლოდ აღნიშნული მემორანდუმის ფარგლებში დათქმული წინაპირობების შემდეგ განვიხილავთ. რა თქმა უნდა, ამ წერილის მერეც არაერთი შეკითხვა მქონდა M-კვადრატის წარმომადგენლებთან, თუმცა ჩვენ ამის საშუალება დღეს სამწუხაროდ არ გვეძლება. ახლა კი მინდა შემოგთავაზოთ ვიცე-მერის ირაკლი ხმალაძის კომენტარი, რომელიც მან მომამბეშიც გააკეთა ჩვენთან ჩვენ წინ ეთერში და ახლაც მინდა ყურადღებით მოვისმინოთ ეს კომენტარი. მე მინდა მიმართო მოსახლეობას, რომ ნუინერვიულებენ ყველა ის გარემოება, რაც მათ აღელვებთ, მერია ითვალისწინებს და აუცილებლად გაითვალისწინებს. ნინოშვილის ქუჩაზე მდებარე ეს კონკრეტული მიწის ნაკვეთი არის ის სივრცე, სადაც მერიის მიერ აუცილებლად განხორციელდება სპორტული და დასასვენებელი ფუნქციის მქონე რეკრეაციული სივრცის მოწყობა. ჩვენ არც ერთ სხვა შემთხვევაში იქ არანაირი ტიპის ნებართვას არ გავცემთ, აუცილებლად იქნება ამ კონკრეტულ არეალში სპორტული და დასასვენებელი ფუნქციონალის მქონე რეკრეაციული სივრცეები. მე მინდა ზოგადად აღვნიშნო, რომ ეს არეალი არის დაბალი განაშენიანების მქონე დასახლება, შესაბამისად იქ დაუშვებელია მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობა და ამას თბილისის მერია ნამდვილად არ დაუშვებს. თუ ვინმე ამას ამბობს, რომ აქ იგეგმება, ჯერ მერის მიერ არანაირი ნებართვა არ არის გაცემული და თუ ვინმე ამბობს, რომ აქ გაცემული ან მერი აპირებს გასცეს მაღალსართულიანი კორპუსების მშენებლობა, ეს არის დიდი ტყუილი და მე ესე მგონია, რომ ეს არის რაღაც ამ კონკრეტულ ცხელ პერიოდში მოსახლეობის პროვოცირების, პროტესტის პროვოცირების ერთ-ერთი მცდელობა, ეს არის ტყუილი, ასეთი რამ არ იგეგმება მერის მიერ, ზოგადად მოსახლეობამაც მინდა იცოდეს, რომ ამ მიწის ნაკვეთზე განვითარების საპირწონედ უნდა განხორციელდეს ყოფილი დეველოპერული კომპანიის ცენტრპოინტის მიერ დაზარალებული 4000-ზე მეტი ოჯახის დაკმაყოფილება, რაც სამწუხაროდ მთელი ქალაქის და მთელი ქვეყნის ძალიან დიდ სოციალურ პრობლემად იქცა. ეს ადამიანები მთელი 10, 15, 20 წლის განმავლობაში ელოდებიან თავის სახლკარს, უსახლკაროდ იმყოფებიან. ძალიან ბევრი ტრაგედია დატრიალდა ამ საქმის ირგვლივ, რაც საკმაოდ მნიშვნელოვანია, რომ დღეს საქართველოს მთავრობა და თბილისის მერია მიყავს წარმოება და აპირებს, რომ დაასრულოს ეს საქმე და მოხდეს ამ მოსახლეობის დაკმაყოფილება. აქედან გამომდინარე, თბილისის მერის მიერ ყველა შემთხვევაში მიღებული იქნება დაბალანსებული გადაწყვეტილება და უშუალოდ ნინოშვილის ქუჩაზე მდებარე ამ კონკრეტული მიწის ირგვლივ მცხოვრებ მოსახლეობას მინდა კიდევ ერთხელ მიმართო, რომ არც ერთ შემთხვევაში არ დაუშვებთ ჩვენ განაშენიანებას ამ მიწის ნაკვეთზე, ისე რომ არ განხორციელდეს სპორტული მოედნების, რეკრეაციული სივრცეების, სკვერების, სხვა გასართობი და დასასვენებელი ფუნქციის მქონე არეალების მოწყობის გარეშე. მაშასე, თქვენ მოისმინეთ ახლა ირაკლი ხმალაძის პასუხიც, ჩვენ წავიკითხეთ ასევე M-კვადრატის წერილი, როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? ირაკლი, თქვენით დავიწყოთ. პირველ რიგში მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. უპირველესად მინდა დავაფიქსიროთ, ჩვენ არანაირ პოლიტიკურ ძალას ორგანიზაციას არ წარმოვადგენთ, უბრალოდ ვართ ადგილობრივი მასწავლებლები, პროფესიონალები, ვინც ამ საქმეში ვართ ჩართული და არც ერთ ძალას არ ვეკუთვნით.
წესით ქრონოლოგიურად გვინდოდა მივყოლოდით, ყოველ შემთხვევაში მე მინდოდა, მაგრამ აი ამ გამოცვლიდან გამომდინარე ვეცდები ცოტათ გადავუხვევ ქრონოლოგიას და პირველ რიგში მინდა მივესალმო პირველ ნაწილს ბატონ ირაკლი ხმალაძის გამოსვლისას, როდესაც ამბობს, რომ აქ არაფერი არ აშენდება და არ არის დაგეგმილი არაფერი მშენებლობა და აქ იქნება ბაღი, სკვერი და სპორტული მოედანი, ეს არის გადასარევი ამბავი. თუ ეს არის, საერთოდ ჩვენ შეკრებას აზრი აღარ ექნებოდა მაშინ, მაგრამ სამწუხაროდ გვაქვს ეჭვები, რომ ეს თქვათ ასეც არ არის და რატო? ეს მხოლოდ ეჭვებია ირაკლი თუ რაიმე ადასტურებს თქვათ თქვენს მოსაზრებას? მაგალითად ამის დასტურად შეგვიძლია მოვიყვანოთ ის, რომ როგორც თქვენ ეს პროვოკაცია არის, რომ მაშინ ამ პროვოკაციის გამოწვევები ჩვენა ვართ, პროვოკატორები ყოფილვართ, რაც არ ამგონია, რომ კარგი გამოსვლა ყოფილიყო ბატონი მერის მოადგილის და არც ის რომ რაღაც ვიტყუებით. ამის დასტურებლად და იმის გასარკვევად ვინ იტყვება და ვინ არა, მე წარმოგიდგენთ ქონების მართვის სააგენტოს მიერ გაცემულ თანხმობას, რომელიც საკმაოდ ოპერატიულად სააგენტო მესტახობა, როგორც წესი მერიაში განაცხადა, რომ შეიტან 1 თვე, 2 თვე უნდა ელოდო ამ პასუხს, მაგრამ M-კვადრატის გენერალურმა დირექტორმა ბატონ ირაკლი ბურდილაძე მიმართა 2018 წლის 21 აგვისტოს მოთხოვნით და მერიამ 23 აგვისტოს, ანუ 2 დღის შემდეგ გასცა პასუხი და ციტირებას გავაკეთებ, რომ ქონების მართვის სააგენტო არ არის წინააღმდეგი დამტკიცდეს ქალაქ თბილისში კონსტიტუციის და ჩუბინაშვილის ამ მიწის ნაკვეთზე, ჩუბინაშვილის ქუჩა 52-ში მდებარე მიწის ნაკვეთზე განაშენიანების რეგულირების გეგმის დავალება და შემდგომ განაშენიანების რეგულირების გეგმა. მაგრამ ეს ხომ არ გამორიცხავს, რომ საქმე შეიძლება დაიწყოს ოღონდ გათვალისწინებული იყოს ადგილობრივი მოსახლეობის ყველა მოთხოვნა. პირველი განაშენიანების რეგულირების გეგმის გეგმარებით დავალების აღებას საერთოდ არ სჭირდება მესაკუთრის თანხმობა და აქ უფრო მნიშვნელოვანი არის წინა საპროექტო კვლევა, მოსახლეობის გამოკითხვა, ტერიტორიაზე ბანერის განთავსება და ასე შემდეგ ინფორმირებულობა წინა საპროექტო კვლევის გაკეთება, რომელიც იტყვის აქ რა უნდა იყოს და რა არ უნდა იყოს. როდესაც არის დაინტერესებული მხარე, ამ შემთხვევაში ეს არის M-კვადრატი, მან უნდა ჩაატაროს ეს კვლევები და ეს ყველაფერი, თუმცა თქვენ შეგიძლიათ ნახოთ რა არის ამ დოკუმენტაციის სახით ატვირთული ძირითადი დასაბუთება და ეს არ არის ქალაქგეგმარებითი, არის ის, რომ 6000 ადამიანი ყავს დაზარალებული ვიღაცამ დააზარალა ამ სტუს პირდაპირ მნიშვნელობით 4000 6000 უწერიათ თვითონ ამ იმაში მე მათ სიტყვებს ვიმეორებ მხოლოდ 6000 დაზარალებულია, რომელიც დააზარალა რამოდენიმე ადამიანმა, რომელმაც ის რამოდენიმე მილიონი, ასეული მილიონზე არის საუბარი, სადღაც განკარგა არამიზნობრივად და ამიტომ ამ ტერიტორიის განვითარება უნდა მოხდეს სამშენებლოდ, იმათ ტექსტს ვამბობ. უნდა მოხდეს ამ ტერიტორიის სამშენებლოდ განვითარება, უნდა შეიცვალოს რეკრეაციული ზონა მთლიანად საზოგადოების საქმიანი ზონით, უნდა მოხდეს აქ მინიმუმ 7 სართულიანი სახლები არის შეტანილი, პერიმეტრალურად და შიგნით ეზოში სამეების მშენებლობა და აქ უნდა იყოს სხვადასხვა ფუნქციები. აქ ტექსტშიც გაიჟღერა, რომ პარკები, ბაღები, სპორტული მოედნები, დარბაზები, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვეულებრივი ნანახი ექნება M-კვადრატის სხვა ესეთი კომპლექსებში, პატარა ფეხბურთის მოედანი და იქ რამოდენიმე შენობაში კაფე, რესტორანი და ესაა საზოგადოების სივრცე. ეს არ არის ირაკლი აუცილებლად უნდა ჩაგეჭრათ, იმიტომ რომ ჩვენ რაც ვნახეთ, იქ 7 სართულიან შენობაზე საუბარი არის. აი ხო თქვენ რაც ანახეთ, ის უყოლა იყო 7 სართულიანი, თუ გინდათ თავიდან გავუშვათ და დავითვალოთ საითაო სართულები. მე მაქვს წამოღებული სხვადასხვა შორის ეს პროექტი შემიძლია ტექსტუალურ ნაწილში უბრალოდ არ იყო ზუსტად ნაწილი, მაგრამ ვიზუალიზაციაში აი აქ ამაქვს შეგვიძლია წარმოგიდგინოთ, დავითვალოთ ერთად სართულების რაოდენობა, რომელიც 7 არის ნამდვილად. მაპატიეთ მე ვერ შეგეკავებ, ამიტომ იყო აუცილებელი ყოფილიყო. ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, ვიზიარებთ იმ ხალხის დაჭირვებას და მათ გვერდით დავდგებით, როცა საჭირო გახდება, ვინც ამ კომპანიამ მოატყუა, წინა კომპანიამ, რომელიც იყო ეს Centpoint-ი. თუმცა ხომ შეიძლება იქაც ყოფილიყო რაღაც გარკვეული გარემოებები, რის გამოც მოხდა ამ ადამიანების დაზარალება. ეს არ არის ჩვენი განსასწრელი, უბრალოდ თავისთავად ცხადია, ამ გადაცემაში ჩვენ პირდაპირ კვალიფიკაციას ნუ მივცემთ ამ ეს ხალხი დარჩა მოტყუებული, იმიტომ რომ ფული გადაიხარა და ვერ მიიღო ის რაც ცელოდა და მათ მდგომარეობაში შევდივართ, მაგრამ ისაც არასწორი არის ის დასაბუთება, რასაც წარმოგვიდგენთ და ამას ეხლავე მოკლედ მოგახსენებთ რატო. თვითონ ამათივე ტექსტიდან 6000 კვადრატული არის, 6000 ოჯახი არის დაზარალებული. კი ბატონო. რეალურად ამ ნინოშვილზე თვითონ რაც უწერიათ, აშენებენ 45000 კვადრატულ მეტრს, მაგრამ კოეფიციენტს რას ითხოვენ 2 და 900, ამ კოეფიციენტით გამოდის ეს 47000. მაგრამ ამას მივაქცევთ ყურადღებას ამ ეტაპზე.
ამ 45,000-დან საცხოვრებელი სუფთა შეიძლება გამოვიდეს მაქსიმუმ 36,000, იმიტომ რომ მიაქვს საზოგადოებრივ ფართებს, მიაქვს კედლებს, ლიფტებს, სადარბაზოებს, იმით უმეტეს 51-ს გათვალისწინებით, საკმაოდ დიდი დანახარჯია 36,000 მაქსიმუმი რაც დარჩეს საცხოვრებისთვის. წარმოუდგენელია რომ ინვესტორმა დათმოს, ანუ მოგება M კვადრატით ყვილა ხო არ იმუშავებს? დათმოს რამ 1/13-ზე მეტი რომ გასცეს ესეთ პროექტში დაზარალებულებისათვის. ხო, წარმოუდგენელი არის, არავინ არ გააკეთებს ამას, იმიტომ რომ მაშინ ზარალზე უნდა იმუშაოს, რაც არის სრულიად არარეალური და ეს 1/13 იქნება 12,000 კვადრატული. 12,000 კვადრატული ეს არის დაახლოებით 120 ბინა 100 კვადრატულიანი. თუმცა მემორანდუმის მიხედვით თუ მე სწორად გავიგე და თუ მე მივხვდი ზუსტად რაც არის მემორანდუმში ჩადებული. აბსოლუტურად ყველა აქტივი უნდა გადაიცეს ცენტრპოინტიდან M კვადრატისთვის, M კვადრატს უნდა გადაიცეს. ეს არის ცენტრპოინტის საკუთრება და M კვადრატი არის შემსრულებელი ცენტრპოინტის ტერიტორიაზე. მაგას აი თუნდაც აი ამ ტერიტორიიდან რა ხეირი შეიძლება ნახოს იმ 6,000 ოჯახიდან, რამდენმა შეიძლება ნახოს ხეირი? ეს არის მხოლოდ 120 ოჯახი. ეს არის 2% მთელი აი ამ დიდი პრობლემის 6,000-იანი ოჯახის პრობლემიდან 2 პრობლემის გადაჭრა არის და ამის შედეგად ზარალდება იქ 20,000 ადამიანი, რომელმაც შეიძლება ისარგებლოს იმ სპორტული მოედნით, რომელიც იქ არის, იმ რეკრეაციით, რომელიც იქ უნდა გაშენდეს, იმ სპორტული დარბაზით, რომელიც ფუნქციონირებს. ანუ შედარებისთვის, რომელი რა თქმა უნდა პრიორიტეტები რომელი არის, ხო, ერთი პრიორიტეტი ყოველთვის რეკრეაცია უნდა იყოს. და მეორე, მემორანდუმი გაფორმებულია ორ კომპანიას შორის, რომლებსაც არც მიწა ეკუთვნით იქ. არც არასოდეს ყოფილა მათი საკუთრება. არა, ცენტრპოინტის საკუთრება იყო. არა, მოდით დავაზუსტოთ. იცით, წამონაწილში ერთ სამ დამონაწილს წარმოვადგენ. არა, კიდევ ერთი უნდა გითხრათ, ირაკლი. ეს თემა დავხუროთ ერთხელ და სამუდამოდ საკუთრების შესახებ. სამწუხაროდ ჩვენ ამ თემას აქ ვერ დავხურავთ, იმიტომ რომ არ გვეცარა კომპანია. საკუთრება საჯარო ეს იყო წარმოდგენილი. წელს 4 ოქტომბრამდე 4 ოქტომბრამდე ამ წლის იყო საკუთრება შეეწერა თვითმართველი ანუ ქ.თბილისი მესაკუთრე და მომავალ მესაკუთრეთ ვალდებულება შეეწერა ცენტრპოინტი. იმიტომ რომ სასამართლო პროცესი მოუგო ცენტრპოინტმა, მაგრამ მე აღმოჩნდა რომ დამტკის და საბოლოოდ ხელშეკრულება გაფორმდა მერიასა და ცენტრპოინტ შორის, რომ მათ ვერ შეასრულეს თავისი ვალდებულებები, რომლებიც საკმაოდ ფართო იყო და ბევრ რამეს გულისხმობდა ძირითადად სპორტული მოედნების მშენებლობას მთელი ქალაქის მასშტაბიდან, რაც არ გაუკეთებიათ და გადაწყდა რომ ეს მიწა, ეს ვალდებულებები ვერ შეასრულა მან, ამიტომ თლიანად გადმოვიდა სუფთა არის ამ მონაწერი, არავინ არ წერია მერიის გარდა ამ მონაწერში. ეხლა მესაკუთრე არის მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობა ყოველგვარი ვალდებულებების ან რამეს იმების პირობების გარეშე და შესაბამისად მერიისა და სამაგიეროდ მერიამ იქ ვალები აპატია იმ ცენტრპოინტს თუ რა ქნა ეს ცალკე საკითხია, რომელიც ჩვენთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. ანუ საუბრობთ იმაზე, რომ ეს მიწა დღეს არის მხოლოდ მერიის, ეს არის მხოლოდ ამ ქალაქის მოსახლეობის ყოველ ჩვენთაგვანს გვეკუთვნის ეს მიწა, ის დარბაზი რომელიც იქ რომელიც ბავშვები ვარჯიშობენ იმ ბავშვებისა, იმიტომ რომ ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობის საკუთრება და ვიღაცა ორმა კომპანიამ თუ ერთმანეთში რაღაცა მემორანდუმი გააფორმა, რომ აი ეს ეუნება რომ შენ ის გააკეთე და მე ამას გავაკეთებ, ამას არანაირი მნიშვნელობა აღარ აქვს ჩვენთვის. ერთმანეთში ილაპარაკონ რამდენიც უნდა ამ ჩვენ მიწას ნუ შეეხებიან უბრალოდ, ხო? ანუ ეს ერთ-ერთი ისა პირობა თავიდანვე ამითი დავიწყე, რომ არ იყოს იმას საუბარი ეს ვინ არის მიწის მესაკუთრე, ვის რა ვალდებულება, არავისთან არაფერი ვალდებულება არ ჩვენ არც მერიას არ აქვს და ეს პრობლემა რომ ჩვენ პრობლემას 6,000 კაციან პრობლემას ვაგვარებთ, ეს არის ტყუილი, იმიტომ რომ ამ მიწაზე მაქსიმუმ 2% მოვაგვარებ იმ პრობლემას. თუმცა აქვე იყო საუბარი, ძალიან დიდი ბოდიში, ახლა მე უბრალოდ ჩემ თავზე ვიღებ, გიპასუხოთ იმ თემაზე, რომელიც უბრალოდ ერთი კვირის მანძილზე დავამუშავეთ. თუმცა არის საუბარი, რომ აი დანარჩენ საბურთალოზე დაუმთავრებელ სახლებში, სხვადასხვა უბნებში მშენებლობები, რომლებიც დაიწყო ცენტრპოინტმა და ვერ დაამთავრა, იქაც ნაწილობრივ უნდა შესახლებულიყო. ანუ სრულად 4,000 ოჯახის დაბინავებაზე იყო საუბარი. უბრალოდ ჩემთვის რამდენად შეიძლება ზურა იყოს საპირწონე ამ შემთხვევაში 4,000 ოჯახის თქვათ დაბინავება, რომ რაღაც დათმობაზე წავიდეს თქვათ ადგილობრივი მოსახლეობა. მხოლოდ 120 ოჯახი კმაყოფილდება და 6,000-დან თვითონ წერეთ მოვით, აქ ეს წერილი სადაც წერია რომ 6,000 არის და არა 4,000. განახოთ? 6,000 კაცის პრობლემიდან არის ანგარიში და ამიტომ გამოწას ხო სამწუხაროდ მესმის უბრალოდ მე მაქვს დოკუმენტი სადაც 4,000 წერია, თუმცა ახლა ამ წუთას ამას ასეთი ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს, რა თქმა უნდა. მე ლაზარე, თქვენთან მინდა გადმოვიდე ახლა შეკითხვით. ჩვენ
ყავდა ჩაწერილი დათია ღვინერი არაჩვეულებრივი ხელოვნებაცოდნე, რომელმაც კარგად ახსნა თუ ამ ისტორიულ უბანს რა დატვირთვა აქვს და რა მნიშვნელობა აქვს. თქვენთვის რა არის ყველაზე მიუღებელი ამ მშენებლობიდან? ის რომ დაიკავებს უბრალოდ M კვადრატი, დაგვაკლდება ჩვენ ტერიტორია, მანდ კარგი იქნებოდა თუ აგვიშენებდნენ, რა თქმა უნდა, რაზეც ჩვენ გამოვხატავთ პროტესტს, რომ აგვიშენებენ პარკს და დაგვიკმაყოფილებენ ჩვენ მოთხოვნილებებს რა, იმიტომ რომ ჩვენ გსურს რომ იქ იარონ ბავშვებმა, მოხუცებმა და ჩვენც მეტი მწვანე რო იყოს ჩვენს უბანში რა და როდესაც ეს M კვადრატი დაიკავებს ჩვენ დაგვაკლდება იქ იძახის რომ იქნება პარკები რაღაცები, მაგრამ მაგ ზომის პარკები ჩვენ ვერაფერს. რა მაინტერესებს, ოდესმე ადრე ყოფილა ასეთი ტიპის მოთხოვნა თქვათ მოსახლეობისგან, ეს ადგილი მე რამდენადაც ვიცი, საკმაოდ დიდი ხანია უკვე არის აბსოლუტურად ხელუხლებელი. რა თქმა უნდა, ჩვენი მოსახლეობა სულ აპარაკობდა, რომ კარგი იქნებოდა მაგვარი რამ გაკეთებულიყო, პარკი გაკეთებულიყო და ჩვენც უჭერდით ხარს, უბრალოდ არ გქონდა ანუ ესეთ სტიმული, რომ ერთიანად ამოგვეღო ხმა და აი ბატონმა ზურაბმა როგორც კი წამოიწყო ეს საკითხი, ჩვენც რა თქმა უნდა მხარი დაუჭირეთ მას. ბატონ ზურაბ, რა იქნება ესეთი კომპრომისული ვარიანტი? საერთოდ განიხილება კომპრომისული ვარიანტი, რომ არსებობდეს არაჩვეულებრივი საზოგადოებრივი სივრცე, რაც თავისთავად ცალკე ახსნის საგანია, რას ნიშნავს, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოების ძალიან დიდმა ნაწილმა თავადაც აღარ იცის, იმდენად შემოვიდა თბილისში უკვე იმ ტიპის განაშენიანება, რომელიც ინფრასტრუქტურულად საერთოდ აღარ გულისხმობს გამწვანებას, სამწუხაროდ, მაგრამ ეს ფაქტია. აი, რამდენად შეიძლება რაიმე კომპრომისულ ვარიანტზე წასვლა. თუნდაც იმ მოსაზრებით, რომ 6000 ადამიანი ქუჩაში რჩება. არის თუ არა ეს აპირწონე ამისთვის? გმადლობ მოწვევისთვის. აწონდა არის მთავარი მეთოდი ქალაქ გეგმარების და ამდენად ეს ძალიან ლეგიტიმური კითხვა, რასაც თქვენ სვამთ. ერთ მხარეს არის ესეთი დანაშაული, კერძო პირის დანაშაული, რომელზეც გარკვეული თვალსაზრისით აგებს პასუხს ქალაქის მმართველობა და მეორე მხარეს არის უბნის მოსახლეობის მოთხოვნა, რომ აქ იყოს, როგორც უკვე ითქვა, გამწვანებული სივრცე, სპორტული არეალი და სპორტული ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქალაქი მეხსიერებითაც ცხოვრობს. დიდი ხანი, ათეული წლების განმავლობაში იყო აქ სპორტული ცენტრი. და ეხლა აი როგორც ბატონი ილაპარაკებს, კიდევ ფუნქციონირებს იქ ერთ-ერთი სპორტული ცენტრი. ესე იგი ეს არ შეიძლება რაღაც დროებით მოვლენად განვიხილოთ. ეს მნიშვნელოვანი მოთხოვნაა მთელი მოსახლეობისთვის. და აი ეხლა დაწონაზეა საქმე. და უნდა შევხედოთ მთელ ამ უბანს, ოქროს უბანი ქვია დღეს ამას და უნდა დავინახოთ ეს მასშტაბები. რამხელა ეს მოსახლეობა, როგორ ტერიტორიაზეა ლაპარაკი, მთელ ამ ტერიტორიაზე, ესე იგი რამხელაზე ვრცელდება ის, რა შესაძლებლობა აქვს ამ 1.5 ჰექტარს, ესე იგი როგორი პოტენციალი გააჩნია და აი ახლა დავწონოთ. ამ მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად საჭირო იქნებოდა გაცილებით დიდი ტერიტორიის არსებობა, რომელიც უკვე სახეზეა და ეს ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოთხოვნაა, მწვანე, რომელიც ახლა ამაზე შეიძლება ბევრი ლაპარაკი, როგორ უჭირს ამ ხალხს მწვანე, რომ ბავშვი ვერ გაყავთ, რომ სუფთა ჰაერი ჩაისუნთქოს რა. ბავშვებს უნდათ ფეხბურთის თამაში, ჭიდაობა, რაგბის თამაში და ამის არავითარი საშუალება არ აქვს მთელ ამ უზარმაზარ ტერიტორიაზე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თითქოს პატარა ეზოები, რომელიც არც საშუალებას აძლევს ალბათ პატარებს, რომ თუნდაც ეზოში ითამაშონ ფეხბურთი, ეს არ არის შეუძლებელი. ჩვენ ახლა ამაზე შეიძლება ლაპარაკობთ, წელიწად ნახევარია ვიკლებთ ამ არეალს, პროექტს ვაკეთებს შესაბამის და რასაც ვამბობთ, საკმაოდ კარგი საფუძველი გვაქვს იმისი, რომ სწორს ვამბობთ. აქ მართლაც არ არის ასეთი საშუალებები, ყველა გამოკითხვა მე საჩვენა და აი ახლა უნდა ვთქვათ, რომ ამ ხელა ტერიტორიისთვის, რომელიც ამ ხელაზეა გავრცობილი, სრულიად არასაკმარისია ის 1.5 ჰექტარიც. და ამიტომ რაიმე კომპრომისზე ვეღარ ილაპარაკე. კარგი მსაჯობა რო იყოს, როგორც ამბობენ ხოლმე, ეს უნდა იყოს ორჯერ დიდი ტერიტორია. რომ ეს მოთხოვნები დააკმაყოფილოს. ანუ იყოს რეკრეაციული ზონაც, იყოს განაშენიანებაც და თქვათ იყოს სხვადასხვა ტიპის. მაგას არ ვამბობ. აი ეს ორი მოთხოვნა რომ დააკმაყოფილდეს მწვანეზე და სპორტზე. ამას ჭირდება მხოლოდ მაშინ ამას 3 ჰექტარი დაჭირდებოდა და ახლოვებით.
თანაც უნდა გავითვალისწინოთ ეს მომსახურების რადიუსები, ხო, რამ ხელაზე ვრცელდება ესა. ჩვენ რომ ვნახოთ მთლიანად ეს უბანი, აღმოვაჩენთ, რომ ძალიან შორიდან უნდა მოუწიოს ხალხმა აქ მოუწევს ხალხს აქ სიარული. ესე იგი, კარგად დიდ მანძილზე არავითარი საშველი არა აქვს ამ ხალხს რა. და ამიტომ უნდა ითქვას, რომ ეს პატარაც არის ამ მოთხოვნებისთვის, ესე იგი სპორტისთვის და რეკრეაციისთვის, დასვენებისთვის. ზურ, აი ადგილმონაცვლეობაზე ძალიან ხშირად არის ხოლმე საუბარი. აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ამ შემთხვევაში საერთოდ შეიძლება ადგილმონაცვლეობაზე ლაპარაკი არის რეზონულია, რომ ვისაუბროთ, თუნდაც აი 3 ჰექტარი, რასაც თქვათ, ვის მოუნაცვლოთ და სად? ხო, აი მე არ ვიცი, მე სპეციალისტებს გეკითხები. მეტი ვიღასი უნდა იყოს. ამაზე ირაკლი კარგად ილაპარაკა. სად გადავანაცვლოთ? ირაკლი მამაზე ძალიან ამომწურავად თქვა, რომ ის არის სახელმწიფოს, ესე იგი, ქალაქის საკუთრება და ეს ნიშნავს, რომ ყველა მოქალაქე არის თანამესაკუთრეების. ბაღავითარ მონაცვლეობაზე იქ ლაპარაკი არ უნდა იყოს. ეს ჩვენი მიწაა, ვის რაში უნდა გაუცვალოთ. აქ ლაპარაკი იქნებოდა, რომ ჩვენ ამ გაგებიდან გამომდინარე გადაგვეცა ეს მიწა აი ამ დაზარალებულებისთვის, თუ აი ამ აწონ-დაწონით, რომელზეც თქვენ იკითხეთ, ეს გამართლებული იქნებოდა. მაგრამ ეს გამართლებული არ არის იმის გამო, რომ ეს 1.5 ჰექტარიც კი ძალიან ცოტაა იმ მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად, რაც აქ გვაქვს და ეხლა თუ ქალაქის მმართველობაა მართლა, უნდა იფიქროს იმაზე, რომ ეს დანაშაულის გამოსყიდვა, ასე ვთქვათ, სხვა ტერიტორიებზე მოხდეს, ქალაქის სხვა ტერიტორიებზე, იმიტომ რომ აქ ამის საშუალება არ არსებობს. ამ კონკრეტულ ადგილზე ასეთ აწონ-დაწონით ვერაფერს ვერ მივიღებთ. იმიტომ რომ კიდევ აქ რომ მთლიანად პარკი მოეწყოთ თავისი სპორტით. აი როგორც მომავალ გეგმაშია დანიშნული. ის კიდევ ვერ დააკმაყოფილებს ამ მოთხოვნილებას რა. ის მთლიანად ვერ დააკმაყოფილებს. ესე იგი ცოტა წყალი მაინც დავალევინოთ ამ ხალხს რა. ცოტა წყალი მაინც დავალევინოთ, სულ წყურვილით რო არ მოვკლათ. იმაზეა ახლა ლაპარაკი რა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ასეთი კომპრომისის გამონახვის საშუალება ამ ტერიტორიაზე არ არის. ქალაქს კი აქვს ასეთი საშუალება, რა თქმა უნდა. ქალაქს ძალიან დიდი პოტენციალი აქვს ამისთვის, შეიძლება სხვაგან გამოინახოს ასეთი ადგილები, მაგრამ ამ ადგილას ჩვენი კვლევების საფუძველზე სრული პასუხისგებლობით ვამბობ ამას და ჩვენ მთელი ეს უზარმაზარი ტერიტორია გამოვიკვლიეთ 280 ჰექტარი, ესე იგი მტკვრიდან რკინიგზამდე, ვარანცოვიდან დინამომდე პირველ ეტაპზე, მეორე ეტაპზე მთელი ოქროს უბანი და ჩვენ ვიცით, რომ ამ ადგილას მხოლოდ ეს შეიძლება არსებობდეს რეკრეაცია თავისი სპორტით და ის იქნება ამოსუნთქვა ამ ხალხისთვის, მთელი ამ ხალხისთვის და კიდევ ერთი რაღაცა. ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ უძრავი ქონების ფასის მდგომარეობა. ესე იგი, როგორი ფასი აქვს დღეს უძრავ ქონებას გარშემო და რას უკადის აი ესეთი განვითარება, რომელიც ემკვადრებს უნდა, ხო? ეხლა ამ ტერიტორიის წინ შენდება ერთი კომპლექსი, საცხოვრებელი კომპლექსი. იმას ზედმეტი სიმჭიდროვე აქვს. როგორ მოხდა ეს კიდე სხვა საკითხია, ის არ შეიძლებოდა ყოფილიყო ასეთ დიდი სიმჭიდროვის, მაგრამ აი რატომ არ მოხდა სწორედ აი იმ მშენებლობის გაპროტესტება, როცა ის დაიწყო? ეს იმას არ გავდეს ახლა 2012-მდე სად იყავით? არა, როგორ გეკადრებათ? ამ მსგავსი კითხვა ცხოვრებაში არ დამისვენს. ნამდვილად არ დამისვენს. არა, უბრალოდ მაინტერესებს, აი მართლა 2 დღის წინ დაიწყო ის მშენებლობაც და აი რომ მივედით გადასაღებად, იცით, მე არ მინდა ახლა არავის შეურაცხყოფა მივაყენო ყველას თავის საქმეებში, მაგრამ ვერ გავარკვიეთ იქ. არც ერთი ბანერი არა, სხვათა შორის გაკრონა. ხო, აი გამიკვირდა, ამიტომ გამიკვირდა, მაგიტომ იკითხა, გააგანა, იმიტომ რომ მსგავსად და ეხლა უკვე ფაქტია, რომ ეს იქ შენდება და ეხლა წარმოიდგინეთ ორი მდგომარეობა, რომ ამ კომპლექსს წინ აქვს პარკი და ამ შემთხვევაში რა ეღირება აი კვადრატული მეტრი და ამ მეორე შემთხვევა, როდესაც ამ კომპლექსს წინ აქვს ასეთივე დიდი სიმჭიდროვის კომპლექსი, რომელიც მოცემულია სწორედ ისე, როგორც ირაკლიმ თქვა. არავითარ 4 სართულზე იქ ლაპარაკი არ არის, 7 სართულიანი კორპუსებია დანიშნული, იმ ესკიზში, რომელიც წარდგენილი აქვს მერიას და ეხლა შევადაროთ, რომ როდის იქნება უფრო კარგი ცხოვრება ამ კომპლექსში და როდის იქნება უფრო მაღალი უძრავი ქონების ფასი. ასევე გასათვალისწინებელია ყოფილი ორჯონიკის ქუჩაზე, ახლა რა ქვია, ჩუბინაშვილის ქუჩაზე მომავალი გამოყენება პურის ქარხნის, რომლის რეაბილიტაცია უკვე დაიწყო. კი, ეს ვიცი რომ დაიწყო. კერძო პირმა დაიწყო ესა და იქ სავარაუდო კულტურული ცენტრის პირობებში რამხელა მნიშვნელობა ექნება იმას თუ აქ იქნება პარკი
და ამხელა მიზიდულობი რამდენად გაიზრდება ეს მიზიდულობა ამ ცენტრის იმ შემთხვევაში თუ აქ პარკი იქნება თავისი განვითარებული ინფრასტრუქტურით და როგორი შეზღუდული იქნება ეს ამბავი თუ აქ კორპუსები აშენდა და ამ კუთხითაც შევხედოთ ეხლა დეველოპერებიც ხო თავისაზე ზრუნავენ და ის იმათაც შეხედონ ამას აბა როგორ უჩევნია თუმცა ამ მიმართულებით ხომ შეიძლება იგივე გაკეთდეს ევროპული ბაზარი თავისი პატარა კაფეებით ძალიან ბევრი რამ შეიძლება არაერთჯერადი მოგებისთვის არამედ პირიქით მრავალჯერადი მოგების მიზნით თქვათ დეველოპერმა მანდამაიც არ ააშენოს სახლი რატომ იგულისხმება მშენებლობებში მხოლოდ ბინათ მშენებლობა ეს კითხვა რომელიც ჩემთვის მართლაც ყოველთვის დგას პრობლემა რომლის წინაშე დღეს ვდგევართ გულისხმობს საცხოვრებლით დაკმაყოფილება რაღაც რაოდენობა ხალხის ხდება სპეკულირება იმით რომ აი ჩვენ ამდენ ხალხს დავაკმაყოფილებ და იმ მხოლოდ საცხოვრებელზეა ლაპარაკი ხო და ეხლა ჩვენ ვამბობთ რომ თავარი მოთხოვნა ამ რეგიონში არის მოსახლეობის თვალსაზრისითაც მიმდებარე დეველოპერების თვალსაზრისითაც წვანის გაკეთება და სპორტის გაკეთება. მოდით მოსახლეობას მინდა ვკითხო, ახლა ნინიას მინდა ვკითხო, რა შემთხვევაში არ გააპროტესტებდით მშენებლობას? აი, რა იქნებოდა ის, რის გამოც თქვენ თქოდით, რომ არა, ჩვენ გვინდა რომ ეს იყოს ჩვენს უბანში. მშენებლობა მოცემული, ანუ საცხოვრებელ სახლებს გულისხმობთ, ხო? არ გავაპროტესტებდით. ზოგადად, აი რას არ გააპროტესტებდით? აი იმ ტერიტორიას გავაპროტესტებდი აუცილებლად ყველანაირს. იმიტომ რომ ჩვენს უბანში არ არსებობს არანაირი რეკრეაციული ზონა, სადაც მე მაგალითად ჩემს შულს ვერ ვასეირნებ ფიზიკურად ვერსად, იმიტომ რომ მიწევს მანქანების გამონაბოლქვში გაყვანა ბავშვის სამანქანო გზაზე, ძირთად სიარული, იმიტომ რომ ახლო-მახლო არ მაქვს არანაირი შესაბამისი ზონა და ამიტომ პირიქით მინდა რომ გაშენდეს მანდ ესეთი თავისუფალი რაღაც ზონა, სადაც ყველა ასაკის ადამიანისთვის იქნება საინტერესო, თქვა დასასვენებელი მოწყობილი რა რაღაცა დასასვენებელი ზონები, სივრცეები დიახ და ასევე სპორტული რაღაცა კომპლექსები, ვითაც ახალგაზრდებისთვის, ну, ძირთად ჩემი მეგობრები ქირაობენ სტადიონებს ფეხბურთის სათამაშოდ სხვა უბნებში და თუ ეს იქნება ჩვენთან იქვე ახლოს, საკმაოდ გასაყრელი იქნება. ასევე მინდა თქვენს კითხოთ და მე ქალბატონებსაც. ანუ მე პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა პირველ რიგს მოგიხადოთ რომ გამოიციეთ გულისხმობა და გვისმენთ ჩვენ მოსახლეობას. ეს ჩვენი ვალდებულებაა, ჩვენ საზოგადოებრივი მოწყობილია. და მე უბრალოდ ვერ წარმომედგინა რომ აი 9 წლის მერე რომ იგივენაირად მოგვიწევდა ჭიდაობა როგორც კერძო ფირმებთან, ასევე მერიასთან. მინდა რომ არა, მერიის პასუხის მიხედვით თითქოს არა, ნუ ბოლოში ცუდი პასუხიც იყო, ეხაზეც თქვა. კი ბატონო. ძალიან კარგად თქვა და შეიძლება უბრალოდ რომ ჩვენამდე ბევრი დეзинფორმაცია აღწევს და მე ამის იმედი მაქვს უბრალოდ ნამდვილად და მე ესე მინდა რომ ჯეროდეს რომ ნამდვილად ესეა და ნამდვილად რომ მერია არ გასცემს იქ მშენებლობის ნებართვას, იმიტომ რომ ოქროს უბანი ეს ძველი უბანი ამ ადგილს თვითონ ძველი დროიდანვე და წლების განმავლობაში ჰქონდა სპორტული დატვირთვა, იქ ვარჯიშობდნენ ბავშვები, იყო რეგბი, იყო ფეხბურთი, ну, ჯანსაღი ცხოვრება მიდიოდა, ასევე მოსახლეობა საღამოობით, როცა უკვე გაკვეთილები რჩებოდა, სეირნობდა და ну, ესეთ აი იგივეს ვითხოვთ, უბრალოდ რომ იგივე სტატუსი დაბრუნდა. დღეს არის ისევ ამის საშუალება, კვლავ ეს სახელმწიფო კუთვნილებაშია ეს ადგილი და ვთხოვთ უბრალოდ რა მერიას, რომ გაითვალისწინოს ჩვენი აზრი და ჩვენი მოთხოვნა, რომ გქონდეს რა ჩვენ საშუალება, რომ შვილები გავასეინოთ ელემენტარულად და რაღაცა სპორტით იყვნენ ჩვენი შვილები დაკავებულები და ჩვენც გქონდეს საშუალება, რომ საღამოობით რაღაცნაირად გავისეინოთ და სადმე ისეთ რეკრეაციულ ზონაში უბრალოდ ელემენტარულად დავისვენოთ რა. არა, ბოლო-ბოლო ეს არის პრევენცია ძალიან ბევრი უბედურებისგან, სხვათა შორის ჯანსაღი ცხოვრების წესის პროპაგანდა. ქალბატონებს და მე ბატონ მამუკასთან გადავდივარ. გამარჯობათ, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ეს თუ არ გამიგრძელდება საუბარი, ჩვენ ბრძოლა გვაქვს 2009 წლიდან. აი ამ საკითხთან დაკავშირებით. ცენტრპოინტმა საკმაოდ დიდი როლი ითამაშა ჩვენი დაზარალების, დაგვაზარალა გარდა იმისა, რომ ბინები არ აქვთ ხალხს უკვე და გარეთ არიან. ჩვენ სახლები დაგვიზიანა მისმა მშენებლობის პერიოდში, როდესაც მშენებლობა მიდიოდა ცენტრპოინტის. იმდენად იყო დიდი დარტყმები, რომ კედლები დაგვიზიანდა. ამაზე დიდი პროტესტი გამოაცხადა თელმა უბანმა. გარდა ნინოშვილის ქუჩა და ფოცხვერაშვილის კი არა, სხვა უბნებიდან მოდიოდნენ ხალხი. მოვითხოვდით, მაშინაც მოვითხოვდით, რომ ჩვეულებრივი დასასვენებელი პარკი ყოფილიყო იმის მაგალ იყო ბაზარი.
დაარქვეს შეულიშვილის ბაზარი. თუ გახსოვთ. მოპირდაპირეთ ახლა რომ არ ვიცი ვისია ეს რომელი კომპანია აშენებს, მშენებლობა რომ მიდის ახლა, მანდ იყო აგრარული ბაზარი კი არა, საბითუმო ბაზარი. საშინე დღეში აღმოჩნდით ფოცხვერაშვილის და ნინოშვილის ქუჩის მაცხოვრებლები. საშინე დღეს სუნი ხმაური გამონაბოლქვი იგივე მდგომარეობა შედარებით უკეთესი მდგომარეობა რა შედარება იმ წლებთან შედარებით მე დიდი იმედი მაქვს რომ მე არავითარ შემთხვევაში არ გასცემს ნებართვას და ეს მშენებლობა არ იქნება და ალბათ გვეშველება რა მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ქ.თბილისის თქვენც გააკეთეთ კომენტარი როგორც გაგიხარდებათ თუ მოგვიანებით გნებავთ მოგვიანებით საღამომშვიდობისა რა ვიცი რა უნდა თქვა მეტი დასაგები ანუ თქვენ თქვით რომ აქ აუცილებლად უნდა იყოს აუცილებლად უნდა იყოს მან პარკი გამწვანება ხო და კორპუსები ნამდვილად არ გვინდა ბატონო მამუკა სხვათა შორის როდესაც ჩვენ ჩუღურეთის რეგიონის განვითარება იყო ასეთი პროექტი რომელიც ჩაატარა გეოგრაფიკმა და სწორედ მათ როცა ველაპარაკეთ მათაც დაგვიდასტურეს რომ წარმოუდგენლად მიაჩნიათ იმ ადგილას რაიმე სახის ბინადმშენებლობის წარმოება ახალი გეგმის მიხედვითაც სწორედ ამ ტერიტორიას ადევს რეკრეაციული ზონა ნომერი 2 სტატუსი თუ არ ვცდები რავი ხომ არ მეშლება რაც თავისთავად გულისხმობს რომ იქ ყველანაირი ბინადმშენებლობა არის აკრძალული მეორე მხრივ გასაკითხი ასე რომ ეს არის კერძო მესაკუთრის არა ანუ ეს არის მერის ყოველგვარი ვალდებულებების გარეშე უკვე კი ბატონო მაშინ ეს წინააღმდეგობრივი ინფორმაცია არა ეს მე აუცილებლად უნდა დამიტოვოთ იმიტომ რომ მე ეს დამჭირდება უკანასკნელი არის 10 ოქტომბრის აი თავისთავად ცხადია თქვენ გქონდათ ალბათ მერიასთან ეს თემა გავლილი ყოველ შემთხვევაში თქვენ რაღაცა ტიპის კონსულტაციას მაინც გაივლიდით ამ თემაზე როგორ ფიქრობთ თქვენი მოსაზრება გვაინტერესებს რამდენად არის დასაშვები ვთქვათ იქ ამ მშენებლობების წარმოება მოგახსენებთ მოგესალმებით პირველ რიგში დასაშვები რო არ არის ეს ჩვენ დოკუმენტში ავსახეთ და ავსახეთ ისე როგორც წარმოგვედგინა ჩვენი პროფესიონალიზმიდან გამომდინარე და კომპეტენციიდან გამომდინარე ჩვენ მიგვაჩნია იქ არ შეიძლება ისეთი ობიექტების მშენებლობა როგორც არის საცხოვრებელი სახლები რაც შეიძლება სწორედ შესაბამისი ზონა მივანიჭეთ ეს არის რეკრეაცია 2 სპორტის და გამწვანების ერთობლიობა ბევრ საკითხში ვეთანხმები მე ბატონ ზურაბს ძალიან კარგად აღწერა ალბათ ის საკითხები როდესაც მე შეიძლება მესაუბრა და ვეთანხმები რომ აქ მართლაც შეიძლება არ არის საკმარისი ტერიტორია ყველაფერ ამისთვის მაგრამ სანთლით ვეძებდით ამგვარ ტერიტორიებს მთელი თბილისის მასშტაბით თქვენ გონიათ მხოლოდ აქ არის ეს პრობლემა შექმნილი გეგმაზე მუშაობისას თბილისია საერთოდ ესეთი პრობლემა თბილისი არის კატასტროფის წინაშე როცა პრაქტიკულად თავისუფალი მიწის ნაკვეთი აღარ არის დარჩენილი იგივე მუნიციპალურ საკუთრებაში და თუ არის ჩვენ სწორედ გამწვანებისთვის მოვნიშნეთ ამგვარი ტერიტორიები ეს ტერიტორია კერძოც რო ყოფილიყო ძალიან ბევრი უნდა გვეფიქრა და ალბათ ისე ანალოგიური გადაწყვეტილება უნდა მიგვეღო იმიტომ რომ არ შეიძლება რომ ჩვენ ეხლა ხარკი უხადოთ ყველა წუთში წლების განმავლობაში ჩადენილი შეცდომებისთვის და ხშირ შემთხვევაში დანაშაულებისთვის ამის გაკეთება არ შეიძლება იმიტომ რომ ხალხი ცხოვრობს და ბუნებრივია ხალხს სუნთქვა სჭირდება ბუნებრივია ხალხს რეკრეაცია სჭირდება ჯანმრთელობის გაკაჟება სჭირდება სპორტი სჭირდება და ამგვარი ტერიტორიები წარმოიდგინეთ რომ თბილისში მით უფრო ესეთ მჭიდროდ დასახლებულ უბნებში მით უფრო ქალაქის ცენტრალურ ნაწილში პრაქტიკულად აღარ არსებობს ეხლა ჩვენ თუ რაღაც გარკვეული მიზეზების გამო მაშინ როცა შეიძლება ამ ადამიანების დაკმაყოფილებისთვის ჩვენ ერთად ვეძებოთ გამოსავალი ალტერნატიულ ტერიტორიაზე და ნუ ეხლა უფლისწყალობით შეიძლება რამოდენად გამოინახოს საცხოვრებელი სახლის მშენებლობისთვის თქვა ცოტა უფრო პერიფერიულ ზონაში ამგვარი ტერიტორია ახლა არ არის აუცილებელი რომ ამის გამართლებით ჩვენ ეხლა სწორედ აი ამ ტერიტორიაზე საცხოვრებელი სახლები ვაშენოთ და რაღაც პატარა მონაკვეთი შემდეგ დავარქვათ რომ გამწვანებისთვის არის გამოყოფილიო რა თქმა უნდა არ შეიძლება და პირდაპირ შემიძლია გითხრათ თქვენ მეკითხებით და მეც შემიძლია გიპასუხოთ რომ მერიასთან ამ საკითხთან დაკავშირებით არავითარი კონფლიქტი არ ყოფილა ან დავა არ ქონია ეს ზუსტად ისე არის დღესაც ასახული და უკვე ჩაბარებული აქვს მერიას და ალბათ საკრებულოსაც გადაეცა უკვე იმ სახით რომელზეც თქვენ ბრძანებთ რეკრეაცია 2 და ამ საკითხზე საერთოდ არ გვისაუბრია ჩვენ არავითარი კონფლიქტი არ ყოფილა აქედან გამომდინარე მე მაინც ვიტოვებ იმედს აგრეთვე რომ ეს სწორედ აი ამ ფორმით შენარჩუნდება ამ ზონის სახით შენარჩუნდება
ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამის შეცვლას არ ვაპირებთ, ეს ზუსტად ისე არის, როგორც უნდა იყოს და მოსახლეობას მიეცემა საშუალება, რომ აი ამ პატარა მიწის ნაკვეთით მაინც ამოისუნთქოს და რა თქმა უნდა ვეთანხმები მე ბატონ ზურაბს ფასსაც ხო გააჩნია, ხო საცხოვრობ ჩვენ. ხო არ შეიძლება ყველა ადგილას, ყველა ტერიტორიაზე, ყველა არეალში ჩვენ დავაგდოთ ეს საცხოვრებელი გარემოს ფასი, საცხოვრებლის ფასი და ასეთი ტერიტორიები ძალიან ბევრი გვაქვს სამწუხაროდ ქალაქში, ქალაქის ცენტრალურ ნაწილში განსაკუთრებით არის ტერიტორიები, სადაც შეიძლება განვითარება, მიწათმოქმედება სარგებლობის გენერალური გეგმას არ უთქვავს, რომ არსად არ შეიძლება განვითარება და მხოლოდ შეზღუდვები უნდა იყოს, მაგრამ ეს არ არის ის ტერიტორია, ეხლა ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ, სადაც სწორედ აუცილებელი არის და რაღაც სასიცოცხლოთარი მნიშვნელოვანი საცხოვრებელი კორპუსების მშენებლობა. ეს სწორედ რეკრეაციული ფუნქციით და სპორტის ფუნქციით უნდა იყოს გამოყენებული. ასე არის მიწათმოქმედება სარგებლობის გენერალურ გეგმაში. ბატონო მამუკა, მაინც მინდა აუცილებლად გკითხოთ. მე კი ვაპირებ, რომ მე გამოსავალზე ცოტა მოგვიანებით მოვიტოვო დრო, თუმცა ეს რომ ასე არ მოხდეს, ამიტომ წინასწარ წინსწრებით გკითხავთ ასეთ რაღაცას. ასეთ შემთხვევაში, აი თქვენ რომ იყოთ ქალაქის მერი, რა გადაწყვეტილებას მიიღებდით, როდესაც ძალიან დიდი პრობლემის წინაშე ხართ? ფაქტიურად მე მესმის და შევდივარ ყველას მდგომარეობაში, იმიტომ რომ აქეთ 6000 ოჯახი, როგორც ამბობს ირაკლი, რომელიც ფაქტიურად 10 წელია ქუჩაშია. გავანებოთ თავი რის გამო რატომ და როგორ მოხდა ეს ყველაფერი, მაგრამ თქვენ ხართ ქალაქის თავი, რომელმაც ეს გადაწყვეტილება უნდა მიიღოს. აქეთ არის თქვათ რაღაცა შეთანხმება, რომელმაც ნაწილობრივ მაინც შეიძლება გადაჭრას ეს პრობლემა. აი ასე დროს რას ვაკეთებთ? როგორ ვიქცევით? ძალიან რთულია, მესმის. 4 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტი გამოსასყიდი აქვს ან ადგილმოსანაცვლებელი აქვს თბილისის მერიას. მერია პრაქტიკულად თვითონაც ამბობენ და მეც ვეთანხმები, ხარკს იხდის ახლა იმისთვის, რაც აწლეულების განმავლობაში თვითოულმა ჩვენგანმა დავაშავეთ. და იყო ესეთი რამე, ახლა მე პირადად არ გულისხმობ, ახლა აქ ვწვდომთ რა თქმა უნდა, მაგრამ მოქალაქეებმა დავაშავეთ დიდწილად და იმ ადამიანებს, რომლებიც ციდან არ ჩამოსულან, რომლებიც ნებართვის გამცემები იყვნენ. იყო, ხო? ნუ ისიც ჩვენი საზოგადოების ნაწილი იყო. ჩვენი საზოგადოების წევრები იყვნენ და ძალიან კარგად ვიცით რა, როგორ და რანაირად ხდებოდა. ამიტომ დადგა ქალაქი სწორედ კატასტროფის წინაშე და ამიტომ დადგა ახალი მიწათმოქმედება სარგებლობის გეგმის შემუშავების წინაშე, იმიტომ რომ იმ ქაოტურმა პროცესებმა მოგვიტანა ის, რის გამო ჩვენ ბილეთის აღება არ გვჭირდებოდა სადმე წასვლა, რომ დავწუნდეთ, როგორ არ უნდა შენდებოდეს ქალაქები და როგორ არ შეიძლება ქალაქის განვითარება. აქვეა, გავალთ თუ არა, ფაჯარაში გავიხედავთ თუ არა ვხედავთ. ჩვენ აი ამ სიმახინჯეს რაც მივიღეთ. და საერთოდ გონია რომ ჩვენი ფანტაზია რატო ვერ წავიდა საცხოვრებელი სახლების იქით. გასაგებია რომ მომგებიანი ბიზნესია, მაგრამ იმის მშენებლობა მაინც ვიცოდეთ კარგად, იმასაც ვერ ვაშენებთ კარგად. საცხოვრებელ სახლებს და სიმახინჯეს ვუმატებთ ხოლმე სიმახინჯეს. ძნელია, რთულია, გეთანხმებით, მაგრამ ალტერნატიული ტერიტორია უნდა მოიძებნოს იმისთვის, რომ არ ვიცი მე რა შეთანხმებები იყო როგორ, მაგრამ ის ადამიანები დაკმაყოფილდნენ, რომლებმაც მართლაც ძალიან ძიმე წლები გამოიარეს. მე აბსოლუტურად ვიზიარებ ამ ყველაფერს, თუმცა არა ამ ადამიანების ხარჯზე, რომლებიც იქ ცხოვრობენ. აქ უნდა იყოს ალტერნატიული წინადადება და ყველა მაქსიმალურად უნდა დააკმაყოფილოს თბილისის მერიამ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მესმის რომ რთულია, ძნელია, მაგრამ სხვა გადაწყვეტილება კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში ჩააყენებს მოსახლეობასაც, მერიასაც და ყველა დაინტერესებულს. თუნდაც სრულიად ახალი უბნების შექმნაც. ახალი უბნები არ არის საჭირო, ისედაც 6 მილიონ კვადრატულ მეტრზე მეტია გაცემული უკვე ნებართვები საცხოვრებელი სახლებისთვის და სად მივიღებთ ჩვენ კიდე ამ ნებართვიან სახლებს, მაგაზე კიდე ცალკე შეიძლება საუბარი. ჩვენ აუცილებლად შეგვიძლია ცალკე გადაცემა გავაკეთოთ ამასთან დაკავშირებით და ვისაუბროთ სწორედ იმ პრობლემებზე, აი მე სპეციალურად ჩავინიშნე ახლა ის ციფრები, რომელიც თქვენ თქვით და ეს არის ცალკე გადაცემის თემა უდავთ. ბატონო ნინო, ეს მართალ ებრძანდებოდა თქვენ 4000-ია და არა 6000. ხო, აი ერთი შემთხვევა ნამდვილად კი ბატონო, იმიტომ რომ მე ძალიან ემოციებს აყავს მესმის. არა, მესმის, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ესე დაწვრილებით შევისწავლეთ თითქოს ეს თემა, რა თქმა უნდა, ძალიან რთული თემაა, თუმცა აი ეს 4000 ოჯახი მე მახსოვდა, იმიტომ რომ ძალიან წარე, ჩემთვის ძალიან ძიმე ციფრია. კი ბატონო, კი ბატონო. ბატონო გოჩა, საუბარია სპორტი, რომელიც არის სპორტზე, რომელსაც თქვენ თავკაცობთ იქ უკვე ძალიან დიდი ხანია და ის რაც უბნის ბავშვებისთვის არის ერთ-ერთი ესეთი ყველაზე მნიშვნელოვანი დატვირთვის და სიამოვნების შეიძლება ითქვას ადგილიც. რა მნიშვნელობას ატარებს ეს ყველაფერი ოქროს უბნისთვის? დიდი მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. მე პირადად მახსოვს მან რა ხდებოდა. ჩემი აზრით ახალი ველოსიპედი გამოსაგონებელი არ არის. ამოვწიოთ რა იყო მან 40 წლის წინ. დღეში სამჯერ მიწევდა დაახლოებით მაგ სტადიონზე შესვლა. დილის 6 საათზე ვარჯიშობდი, სპორტსმენი ვიყავი. იქ სასიამოვნოდ დადიოდნენ ასაკოვნები, გულით ავანტყოფები, ზოგი ფეხი დადიოდა, ზოგი დაძუნძულებდა. იქეთ მანდ იყო
უნიკალური კომპლექსი იყო მისი ძლეოსნობის. ყველაფერი იყო აბსოლუტურად, რაც მძლეო ბადროს თხორცნა არის, ბილიკების სარბენი, სამხტო, აი აბსოლუტურად სრული კომპლექსი. და დახურული მანეჟიც იყო სხვათა შორის, კავშირში მე მგონი მეორე იყო მნიშვნელობით ის დახურული მანეჟი და რავი პროფესიონალი სპორტსმენები და სანეევი და რავი მთელი სპორტის აკვანი, რაც არსებობდა, იყო მან. და რავი არც ვიქტორ სანეევი იქნებოდა და ჩემზე ცოტათი დიდი არის ქალბატონი მაია აზარაშვილიც ძალიან კარგად მახსოვს რომ ვარჯიშობდა. მანდ იყო ცნობილი და ნუ რა ვიცი ესეთი 35 საშუალო საფეხბურთო სკოლა. და რა ვიცი თუ საოცრება იყო თუ არსებობს მაგის კადრები რომ ამოიწიოს მან რაც ჩვენ აუცილებლად მოვიძიებთ ახლა 40 წლის წინ მან რაც ხდებოდა დღეში სამჯერ ვიყავი მან ბირთვის სკოლაც იყო იქ ყარამანი დიდებული პიროვნება და რა ვიცი ძლეოსნობის მწვრთნელები სულ ყველა სახე მახსოვს იქ ყველა ბედნიერი იყო რავი ის აფხაზი გოგონა იყო მაშინ ის ოლიმპიადაზეც გამოდიოდა საიდა გუმბა კი გახსოვთ და უნიკალური რაღაც იყო მან და შეგნით საერთოდ იმ დარბაზში ის ჩემთვის წარმოუდგენელია და მე მგონი ახლა ცრუ განგაშია წარმოუდგენელია იმის დანგრევა ის როგორ უნდა დაანგრევა უნიკალური ძეგლია რაღაც რა ვიცი ისტორიული ნაგებობა სულ ყველაფერს თავი გავანებოთ ეს არის მართლაც უნიკალური ნაგებობა და თან არის ძალიან ლამაზი რაც უბანში ჯდება არ ვიცი მაპატიეთ ახლა მე ცოტა ამბიციურად გამოვიდა მაგრამ ძალიან ლამაზად ჯდება იქ სადაც არის რომანოვების დროს მან ყოფილა თავლა მე სპორტული დანიშნულება მიეცა იყო ეგნატეშვილის სახელობის ტანვარჯიშის დარბაზი მე 60 ეს რუსული აგურით არის წითელი აგურით ნაშენები 70-იანი წლებიდან მან მე რაც ბავშვობაში მახსოვს მან ჩვენ სავარჯიშო პერიოდში არ გვიშვებდნენ მოჭიდავებს ჩვენ პეტრეს დარბაზში ვარჯიშობდით მან იყო კალათბურთელები დინამო ვარჯიშობდა კიდე ერთი გუნდი იყო მე როცა ისინი მაკედან გადავიდნენ კიროვის ბაღში მე მგონი და ჩვენ დაგვითმას მოჭიდავებს და შევედით მოჭიდავეები მან და ვიყავით და მან რავი კარტოზიას სკოლა იყო არსებობდა რავი უნიკალური რაღაც იყო რა და მე ისეთი რამე მოხდა მე რაც დღეს გავიგე კიდე რომ ეგ იყო კერძო საკუთრებაში სპორტ კომიტეტმა 1997 წელს თავის თანამშრომლებთან ერთად ეგ იყიდა და მე როგორც ვიცი საბუთები დღესაც არსებობს უბრალოდ მე მოხდა ისე რომ მიშა სააკაშვილი იყო თორცდები იმის საკრებულოს თავმჯდომარე მან ნუ რა ვიცი როგორც ესენი ამბობენ უდესიანი ავიდა თავისი ჯგუფით და არაფერზე ამათ ხელი არ მოუწერია მაგრამ ეს შენობა ამათ ჩამოერთვა და სადღაც $20,000-ზე მეტი ჰქონდათ მაგათ თვითონ შეტანილი მაგ პერიოდში და პროფილის შენარჩუნებას აპირებდნენ მათ ჭიდაობის დარბაზის რაც არსებობს ახლა მაგის გაკეთება უნდათ უნდა ყოფილიყო ჭიდაობის სპეციალიზირებული სკოლა იმიტომ რომ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რომ ჭიდაობა არის ფლაგმანი ქართული სპორტის კი აბსოლუტურად არ ვიდაოთ 50-იანი წლებიდან მოყოლებული ოლიმპიური ჩემპიონები ყავდა ყველაზე მეტი ალბათ ნუ რავი 9 წონით კატეგორიაში 8 ქართველი მიდიოდა ხო იყო ეგეთი რაღაც აი რამდენად იყო და დღეობითაც გავაგრძელებ თუ შეიძლება დღეობითაც ყავს მოქმედი ორგზის მსოფლიოს ჩემპიონი, ყავს ოლიმპიური ჩემპიონი, ყავს პატარა ბავშვებში ოლიმპიური ჩემპიონი, ყავს ევროპის ჩემპიონები, მსოფლიოს ჩემპიონები და თქვენ ხედავდით დღეს ყველა ბედნიერი იყო იქ, სადღაც 400 ბავშვი იყო თავის მშობლებთან ერთად მოსული, გულშემატკივრებთან ერთად და ორ კვირაში ერთხელ ეგეთი ბედნიერება არის მან და მან მე წარმოუდგენელია ჩემთვის რომ ის ვანდალიზმი გამეორდეს, რაც მან ცენტრპოიტმა და რა ვიცი ბატონმა უგულავამ მაშინ მერი იყო რაც ჩაიდინეს ის იყო წარმოუდგენელი რომ უნიკალური დარბაზი რომელშიც იყო პარკეტი რაღაც საოცარი აყარეს დაანგრიეს გაგვიყარეს გარეთ ლეიბები და იყო აი ვანდალური აქტი ეგრევე ვიტყოდი და წარმოუდგენელია მაგის გამეორება ნუ რა ვიცი ხლა ცრუ განგაშია მე დარწმუნებული ვარ მაგის დანგრევას არ დაუშვებს ქართული საზოგადოება არც არავინ 10,000 ადამიანიდან ერთი არ იტყვის რომ მაგის დანგრევა შეიძლება უნიკალური ნაგებობა აი შევხედოთ ყველა ისტორიული მნიშვნელობის თავი გავანებოთ ნუ რა ვიცი ახლა მე მაინტერესებდა უბრალოდ ცენტრპოინტს ოფიციალურად მან რა ქონდა გადახდილი ჩავიხედე იმ დოკუმენტებში რაღაც მიმიწვდა ხელი და საერთოდ ცენტრპოინტს მან ერთი თეთრი არ აქვს ჩადებული ოფიციალურად აბსოლუტურად აიღო აჩუქეს ხო ძალიან დიდი ბოდიში მე ვერ გიპასუხებთ უბრალოდ არა მე გიპასუხებ არა მაქვს არანაირი ინფორმაცია 6 მილიონი ნახევარი უნდა განეხორციელებია პროექტები იქ ცარიელ მიწაზე უნდა ეშენებია სპორტული ნაგებობა რაღაცები უნდა გაეკეთებია და საერთოდ არაუღია და ქვა არ გადაუდია გვერდზე ერთი თეთრი არ დაუხარჯია
ის ბაზარიც კი შიგნი რაც გაკეთდა ნუ ხალხის ხარჯზე, რომ ყოველი 80 სანტიმეტრი დარბაზში გაიყიდა $2000 და ის იყო რა, ხალხის ფულით გაკეთდა, იქაც საფიორა მოხდა და ის აი ხლა ის ტურნიკები რო გვაქვს ბავშვები იზიდებიან, მან იყიდებოდა მაპატიეთ და ხორცი და ყველი და საკომეურნეო ბაზარი იყო და ერთხელ შევიდა თბილისელი კაცი, ვისაც ახსოვს 40 წლის წინ იქ რა ხდებოდა, გამოვიდა მაპატიეთ და დედის გინებით და თქვა რომ აქ მეორე არ შემოვალ და აღარ შევიდა არავინ და მერე იყო ის რაც იყო, ხო დაახსნეს ფანჯრები, კარებები და რა ვიცი, მაპატიეთ და საერთოდ საპირფარეშო იყო რა, იქ ყველაფერი დაახსნილი იყო, მანქანები ჩერდებოდა. ხო და ნუ რა ვიცი, ყველას გულისტკიოდა თბილისის და იყო შიგნით ეს ნემსები, რა ვიცი, ნარკომანების ბუდე და უპატრონო ხალხი, ნუ რა ვიცი, გაბონჟებული ხალხი, საოცოდავები შედიოდნენ შიგნით და ზუსტად 2 წელნახევრის წინ დავიწყეთ ჩვენ, რავი, ვინ შევიდოდა გამოყავდა, ვიძახდით რომ ეს ჩვენია, მოჭიდაობისა, სპორტსმენ ბავშვების არის ვიძახდით და ნუ გამოდიოდნენ რა, ძალიან ბევრჯერ იყო ტელევიზიებიც იყო მოსული, რომ ჩვენ გამოყავდა იქიდან ხალხი და ვინ არჩუნებთ ამდენი ხანია. და 2 წელნახევრის წინ მოვედი თბილისის ფედერაციის მართვაში, მე გახლავართ გენერალური მდივანი თბილისის ჭიდაობის ფედერაციის. ჩვენი ხელით დავიწყეთ იმის წმენდა. და მანქანიდან აი 22 მანქანა სამოსვალი არის გატანილი სამშენებლო მასალები, რაც იყო ის აგური, ანგრევების, რაც იმ მოსახლეობამ დაშალა ყველაფერი. გავიტანეთ ჩვენი ხელით, გავწმიდეთ ეს პატარა ბავშვებით, ახლა ინტერვიუს ვაძლევდნენ, ისინი მეხმარებოდნენ, მონაწილეობას იღებდნენ. ძალიან აქტიურად მონაწილეობდნენ ერთად, ხო და ეს უხაროდათ ბავშვებს და ახლა ნუ რავი, ჩემთვის არის წარმოუდგენელი ახლა რომ მაგ დარბაზის დანგრევა ყოველად დაუშვებელია და მთელი ოლიმპიური ჩემპიონები არა მარტო ქართველები და რავი, სულ ყველა მსოფლიო ჩემპიონები, ეს პატარა ბავშვები, მაგათი მშობლები. ნუ რავი, ახლა მეუბნები არ ესე წამოვალთო ფინკებითო ქალაქის მერთან შევიდეთო. ნუ არა, ნუ არანაირი საჭიროება არ იქნება მაგისი, რომ არა, მეც ვიმედოვნებ ასე იქნება, იმიტომ რომ სპორტის დანიშნულება მე მგონი არავისთვის კითხვის არაფერი ჩემი აზრით ახალი მოსაფიქრებელი არ არის. წამოვწიოთ კადრები რა ხდებოდა მან 40 წლის წინ. აი ქალბატონი მაია აზარაშვილი უდიდესი სპორტსმენი მოვიყვანოთ ბატონი ლევან გუგეშაშვილი, ვინც არიან ღმერთმა დიდხანს და კარგად ამყოფოდა, ყველა გვეტყვის რა ხდებოდა, მანდ იყო საოცრება. სხვათა შორის, ჩვენ გპირდებით, რომ რეალურ სივრცეს ასევე ვეპროექტი აქვს, ბატონო ზურაბ იცის და აი ვეპროექტში სწორედ აი ამას აუცილებლად ვისარგებლებთ ამ თქვენი იდეით. და ვიქტორ სანელი მოვიყვანოთ ბატონებო, რა ვიცი, ისტორია არის და აგერ არის ეს ხალხი ცოცხალია ხო. მოვაკანკავა კანკავა დავფატიჟოთ და მანდ რაც ხდებოდა აი იმის მიათედი რო გაკეთდეს, ბედნიერი იქნება ყველა დამრწმუნეთ რა. მე ვიმედოვნებ, რომ მანდ გაცილებით მეტი გაკეთდება, ვიდრე იყო, წარმოუდგენელია, მაგრამ იმის ნახევარი გაკეთდეს, რაც იყო. მე ვიმედოვნებ, მე მინდა რომ რა ვიცი, სპორტსმენი ყავს ქალაქის მერე დიდებული პიროვნებაა და რავი არც სახელი აკლია მსოფლიოში და არც არაფერი, არც ფინანსური საშუალებები. სწორედ ამიტომ ვფიქრობ, რომ იქნებ უფრო მიეცეს სპორტს. წამოვწიოთ ის ძველი კადრები, კომუნისტების დროს რა ხდებოდა და გივი კარტოზია და მის მომეცით ირაკლი, მომეცით ეს ფოტო ქორქიას გადაღებულია მაგ დარბაზში ოლიმპიური ჩემპიონები არიან. მე ახლავთ ხოლ კამერას, რომ ოლიმპიური ჩემპიონები არიან, პირველი ქართული ოლიმპიური ჩემპიონი არის ბატონი. ყველა სახეობაში მან ტანვარჯიშში არის საბჭოთა კავშირის პირველობა ჩატარებული, ასევე ჭიდაობაში ორ სახეობაში. აი იმ დარბაზშია ყველა ფოტო გადაღებული, მე მინდა იცოდეს მაყურებელმა. სპორტის სასაფლაოზე იყო ეგ დარბაზი, ხო? ძალიან კარგია, ძალიან კარგი ადამიანები გაგვახსენეთ. ახლა და მე ახალგაზრდებთან გადავდივარ, რა თქმა უნდა, რეალური ლაბორატორიას ჩვენი, ასე ვთქვათ, მეგობარი კომპანია გამოდის, რადგან რეალური სივრცე ქვია. თქვენ ახლა მუშაობთ ჩუღურეთის განვითარების იდეებზე. მე ძალიან მაინტერესებს რა არის ეს იდეები, რას გულისხმობს და პირდაპირ გადმოგცემთ სიტყვას. შეგიძლიათ მოგვიყვეს, რას ფიქრობთ, თქვენ როგორ ხედავთ ჩუღურეთის განვითარებას და რა არის აუცილებელი პირობები ამისთვის? პირველ რიგში მოგესალმებით მაყურებელს. როგორც ბატონმა ზურაბმა აღნიშნა, ჩვენ ამ პროექტის ჩუღურეთის პლეხანოვის განვითარების გეგმის კონცეფციას ვაკეთებთ. პირველად დავიწყეთ 280 ჰექტარის შესწავლით, რადგან სიღრმისეულად მომხდარიყო ანალიზი ამ შესწავლელი მონაცემებიდან გამომდინარე. და ის მოსახლეობას დღეს აქ ცხოვრებისთვის კომფორტული გარემო არ აქვს. ერთ-ერთი ამის განსაზღვრელი, რადგან ჩვენ თემასთან რო ახლოს ვიყოთ, არის ის, რომ დღეს რეალურად ამ
ამ გარემოში არ არსებობს საზოგადოებრივი სივრცე. საზოგადოებრივი სივრცე არსებობს, ოღონდ არსებობს მხოლოდ ქუჩები, რომლებიც ვერ ეხმარება ამ ადამიანებს ურთიერთობების გაღრმავებისთვის. ქუჩა შეიძლება შეჩერდება ორი სიტყვით. მაგრამ აღსანიშნავია აქვე ის, რომ ქუჩა ეს დათმობილი არის ავტომობილებისთვის, ავტომობილო გადაადგილებისთვის, რომელთაც ეს უბანი კიდევ უფრო ზარალდება. ასევე თქვენ აღნიშნეთ, რომ პატარა შიდაიზოებია. შიდაიზოებშიც შესაძლებელია, რომ რაღაც საზოგადოებრივი აქტივობებით დაკავდნენ ეს ადამიანები ერთმანეთთან შეხვედრის ან ბავშვებმა გასართობად გამოიყენონ, მაგრამ აქ ისევ ავტომობილების პრობლემას ვაწყდებით, რომ სურათებშიც კარგად ჩანდა, რომ ეზოს ძირითადი ნაწილი ავტომობილებით არის დაკავებული. ერთადერთი გამოსავალი, რაც შეიძლება აქ იყოს ამ მოსახლეობის პრობლემის გადაჭრა, არის ესეთ თავისუფალ ადგილას, ისეთი სივრცის მოწყობა, სადაც საშუალება იქნებათ ნებისმიერი ასაკის ადამიანს დასვენებისთვის, გართობისთვის და ურთიერთობებისთვის. ეს სტადიონი, რომელიც ძველად აქ იყო და ფუნქციონირებდა, არ იყო მხოლოდ სტადიონი, ეს იყო ურთიერთობის საწყისი, დიდი ურთიერთობის საწყისი და ყველა გამოკითხულების უმეტესობა ამბობდა, რომ ამ ურთიერთობებმა მასშტაბი შეიცვალა და თუ მაშინ რაღაც სხვადასხვა ადგილებიდან მოსულ ადამიანებს იცნობდნენ და ჰქონდათ მათთან ურთიერთობა, დღეს იმ მხოლოდ მცირედი ნაწილით იკრიბებიან, რაც თავის სამეზობლოს ახასიათებს. მე ერთსაც ვიტყვი გადაჭრის გზებზე, რაზეც საუბრობდით და ერთს დავამატებ კიდე, რომ თქვენ კითხვა გქონდათ წარსულ აქტივობებზე. ჩვენ შევხვდით აქ მოსახლეობის ნაწილს, რომლებიც თქვეს, რომ რამოდენიმე წლის წინ 2000 ხელმოწერა ჰქონდათ შეგროვებული, რომელიც ამ პარკის, ამ ტერიტორიის გამწვანებულ სივრცეზე. ანუ აქ საპროტესტო ტალღა სულ იყო იმასთან დაკავშირებით, რაც იყო მოსალოდნელი ამ ტერიტორიაზე. და კიდე ერთი რომ დღეს მერია დგას მართლაც რთული გადაწყვეტილების წინაშე, მაგრამ შეიძლება რაღაც კითხვით, ლოგიკური კითხვებით მივიდეს მარტივ გადაწყვეტილებამდე. ორი რაღაც არის, უნდა დაკმაყოფილდეს მოსახლეობა, რომელსაც რეალურად დღეს იქ მცხოვრები, რომელსაც რეალურად უდგას ეს პრობლემა და მეორე არის, უნდა დაკმაყოფილდეს ის დაზარალებული ადამიანები. მაშინ თუ ჩვენ ამ ტერიტორიით ვაკმაყოფილებთ დაზარალებულ ადამიანებს, რომლებიც ბინის მესაკუთრეები უნდა გამხდარიყვნენ, როგორ წყვეტთ ამ პრობლემას, როგორ წყვეტთ მწვანე სივრცეების პრობლემას, რომელიც 280 ჰექტარის აი ამ ტერიტორიაზე საერთოდ არაა საშუალება, რომ რაიმე სკვერი, თუნდაც ელემენტარული პატარა სკვერი მოეწყოს. ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში უფრო მარტივად მივა მერია გადაწყვეტილებამდე, რომ თუ ჯერ უკეთესი იქნება, რომ გადაიჭრას მოსახლეობის პრობლემა და ალტერნატიულ გზაზე ვიფიქროთ, როგორ შეიძლება დაკმაყოფილდეს ის დაზარალებული ადამიანები. ანუ დათო გამოდის, რომ მოსახლეობამ უნდა უკარნახოს პირობები მერიას, თუ როგორი ქალაქი სურს მას, რის შემდეგაც მერიამ უნდა დაიწყოს მოქმედება. გამარჯობა, მადლობა მოწვევისთვის. საერთოდ კომიკური სიტუაციაა, როგორც ირაკლი აღნიშნა, აქ ყოველთვის იყო ცარიელი სივრცე, ყოველთვის იყო რეკრეაცია, გეგმას ამბობს, რომ უნდა იყოს რეკრეაცია, ტერიტორიაც ჩვენია, მოსახლეობაც ითხოვს და 100% ითხოვს, რომ აქ იყოს მწვანე სივრცე და ამ დროს ვიღაცა ორი კომპანია ერთმანეთში რაღაცას მორიგდა და რაღაც პირამიდები გააკეთა ადრე, ამიტომ ის მოსახლეობა და საერთოდ ქალაქი არ უნდა დაზარალდეს და საერთოდ რატო არც უნდა იყოს ამას სალაპარაკო, ეს სირცხვილია უბრალოდ, რომ აქ უნდა იყოს გამწვანება და რა ვიცი, ყველას უნდა ეს ხა ვიღაცამ ჯიბე გაისკელოს, ეს ჩვენი პრობლემა არ უნდა იყოს. გიგა თქვენც მუშაობდით პროექტზე ჯუღურეთის განვითარების. რა პრობლემებს წააწყდით ყველაზე მეტად? ბატონმა ზურამ აღნიშნა, რომ ჯუღურეთის რაიონს, ანუ ოქროს უბანს საკმაოდ დიდი პრობლემები აქვს, თუმცა ბატონმა მამუკამ თქვა, რომ ეს მთელ ქალაქში შეინიშნება. მე მაინც ფიქრობ, რომ ოქროს უბანში ალბათ გაცილებით მეტად იკვეთება რეკრეაციული ზონების ნაკლებობა. არის თუ არა სიმართლე ის, რასაც მე ვამბობ, იქნებ უფრო სხვანაირად ხედავთ თქვენ. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი სიმართლეა. ყველა მაგას ამბობს და მეც ვეთანხმები და იქ მაცხოვრებლებით, ვინც გამოვკითხეთ კვლევის პერიოდში ზუსტად იგივეს ფიქრობენ და პრობლემა არის ურთიერთობების სივრცის არ ქონა, სადაც შეიძლება ეს ადამიანები შეხვდნენ. კახა აღნიშნა, რომ ქუჩები ძირითადად მანქანებს უჭირავთ და ეს დაჭერა არ არის, რომ უბრალოდ დადიან. იქ როგორც მოგეხსენებათ, აი ჩვენ კვლევამ გამოაჩინა, რომ 72 სხვადასხვა თუ სწორად მახსოვს რიცხვი, 32 სხვადასხვა მარშრუტი დადის მან და ეს ძალიან დიდ პრობლემას ქმნის. ეს ცალკე პრობლემა. დაკავების მხრივ ძალიან ცუდი სიტუაცია ქუჩებში. თან არის საკმაოდ ვიწრო ქუჩა, მე ხშირად მიწევს ხოლმე ექსიარული და
ფაქტიურად კეტავს ქუჩას, როგორც კი სამარშრუტო ტაქსი გადის. შიდა ეზოებშიც საზოგადოებისთვის მოწყობა შეიძლება, მაგრამ არა საკმარისად დიდი და არ არის საკმარისად შესაძლებელიც, იმიტომ რომ ადამიანები ცხოვრობენ და ზოგჯერ არ უხარიათ ხოლმე, როცა სხვა ადამიანები შემოდიან და ის ნახევრად საზოგადოების სივრცეა და მხოლოდ რაღაც ადამიანთა ერთობას ეკუთვნის და საზოგადოებრივი სივრცისთვის, სადაც ადამიანები შეხვდებიან და ისვენებენ, უბრალოდ სხვა საშუალება არ უნდა წავიდნენ და ეგ არის ყველაზე კარგი ვარიანტი, სადაც შეიძლება წავიდნენ დღევანდელი მოცემულობით. ნანა, თქვენ სწავლობდით ამ საკითხს, სწავლობდით ჩუღურეთის უბანს. აი ხო მოცემულ ტერიტორიას რო დაუბრუნდეთ ისევ. ირგვლივ არის საკმაოდ ძველი განაშენიანება და მათ შორის არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლებიც თუ არ ვცდები. რამდენად შეიძლება აი ყველაფერს რომ თავი გავანებოთ და სულაც რომ პრობლემა არ იყოს და რეკრეაციული ზონის პრობლემაც რო არ იდგეს იმ უბანში. რამდენად გაუძლებდა აი ეს ძველი სახლები, ვთქვათ, იქ და წამოწყებულ ასეთ მასშტაბურ, ვთქვათ, მშენებლობას. ამ მხრივ ზოგადად ძველი თბილისის მასშტაბით ყველგან პრობლემაა. ეხლა მე მხოლოდ შემიძლია ვივარაუდო, რამდენად დაამძიმებდა ვითარებას ახალი მშენებლობის პროცესი, იმიტომ რომ ჩვენი კვლევის სხვადასხვა ეტაპზე, რომელიც მოიცავდა სხვადასხვა მასშტაბის არეალების კვლევას, ჩავატარეთ ასევე დაზიანების, ანუ შენობების სტრუქტურული დაზიანების რუკა შევქმენით, სადაც ნათლად ჩანს რამდენად მძიმე სიტუაცია ამ მიმართულებით. თუმცა გარდა ამისა, მინდა მე იმედის მომცემი რომ დავინახო დღევანდელ ამ შეკრებაში, რაც ინიციატივით არის გამოხატული, ინიციატივით, რომელიც მოსახლეობაშია გაჩენილი. თუნდაც ის, რომ 9 წლის შემდეგ ეს პრობლემა კიდევ არსებობს, შეიძლება უიმედობისკენ მიმავალი გზა იყოს, მაგრამ ამასობაში ვხედავთ მოსახლეობას, რომელიც თუნდაც აქ არის შეკრებილი და იმ აქციაზეა მოსული, რომლებიც აქტიურად აგროვებენ ხელმოწერებს. და ეს არ მხოლოდ ამ უბნისთვის, არამედ შეიძლება ქალაქისთვისაც ძალიან სასიხარულო და პრეცედენტული მომენტია, როდესაც მოსახლეობამ დაიწყო ერთი ხმით საუბარი საერთო პრობლემების წინააღმდეგ. ბატონო ზურაბ, ბატონო ირაკლი. გისმენთ ირაკლი? რაღაცა ფურცლები ხდება? აი ეს კომპრომისზე მე თქვა ორი სიტყვა. კომპრომისზე გამოსავალზე მე მინდა ყველასგან მოვისმინო თუ არის რაიმე შანსი რომ როგორი სიტუაცია იცით რომ ამ ჩვენი უბნის პრობლემის გადაწყვეტა რომ მას ჰქონდეს სპორტი და რეკრეაცია მხოლოდ მაგ ადგილზე შეიძლება. სხვაგან ვერ გადავწყვეტ ამ პრობლემას, იმიტომ რომ დანარჩენი სულ არის დაფარული ბეტონით, ქვებით, გადახურვით, ასფალტით და ასე შემდეგ. ანუ ყველგან სახლები ეს ერთადერთი კვარტალია, ერთადერთი რესურსი იმისთვის რომ ეს პრობლემა გადაწყდეს. თუ ეს აქ არ გადაწყდა, ეს პრობლემა ვეღარ გადაწყდება, ვერასოდეს ვერსად ჩვენ უბანში და ეს დარჩება მუდმივი პრობლემა გახდება. ანუ დამთავრდება, დაიღუპება ეს ამბავი. და იმ ხალხის პრობლემა იმათი გაჭირვებას გვესმნა, იმათი პრობლემა ბევრ ადგილას შეიძლება გადაწყდეს. ამიტომ მე მგონი ამაზე ფიქრიც კი არ უნდა იყოს რომ ეს თუ ის, ხო? იმათ ბევრ ადგილას შეგვიძლია მოუნაცვლოთ და გავუკეთოთ. რა თქმა უნდა, ამ კვადრატისთვის შუა პლეხანოვზე ოქროს უბანში მაგარი არის რაღაცის მშენებლობა, მაგრამ ეს პრობლემა ხო თუ იმ ხალხის პრობლემას აგვარებს, ეს უკვე სოციალურ მშენებლობას ემსგავსება, ხო? ვიღაც სხვის პრობლემას რომ ქალაქი იწყებს მოგვარებას და ამის რომ მიწასაძებს ვიღაცას. არ არის საუკეთესო ადგილის მიცემა ამის საჭირო, არ არის სხვა ადამიანების გაუბედურება, სხვა ბავშვებისთვის სპორტის, ჯანმრთელობის უფლების წარწმევა. ხო? იმიტომ რომ ეს ემოცია არის, მაგრამ ამ ემოციის გარდა არის კიდე სხვა არგუმენტები, რომლებსაც აგრეთვე თუ შეიძლება თუ გვაქვს კიდე. კი, თავისთავად ცხადია, გვაქვს დრო და შეგიძლიათ. რატო არ უნდა გაიცეს? პირველ რიგში, გენგეგმა, რომელიც დღეს არის მოქმედი. ის ამბობს, რომ აქ არის რეკრეაციული ზონა ერთი, მოედანს თქვენთ ადოს რეკრეაციული ზონა. სპორტული დარბაზის ნაწილში ადოს სზ6, იმიტომ რომ შენობათ ალბათ ჩაითავა რომ შენობა არის და ერთ-ერთი არ დადის, იმიტომ რომ ერთ-ერთი არაფრის მშენებლობა არ არის დაშვებული. რეკრეაციული ზონა 1. ერთი, ანუ საერთოდ არაფრის მშენებლობა არ არის დაშვებული. რეკრეაციული ზონა 2 ხო შეიძლება სპორტული მოედანი და სკვერი და კარუსელი, ხო? აქ ისაც არ შეიძლება, ეგეთი ზონა ადევს და მომავალი გენგმა რაც ფული გადაიხადეს, რაც შეუკვე ჩვენი ფული დახარჯეს, რომ ჭკვიან ხალხს ეთქვა, აქ რა უნდა იყოს და ამ ხალხს მოუთხარ რომ ეს უნდა იყოს რეკრეაციული ზონა და ამ დროს ვიღაცა სამაკაცმა არ შეიძლება შემდეგ გაწყვეტოს რომ მოდი, არა აქ ეს ნუ მივახსოვს თამას ყურადღებას და ეს შევცვალოთ და გავხადოთ ეს თლიანი საცხოვრებელი ზონა 6.
ხო, ეს ერთი, ანუ ზონა ძველიც, მომავალიც, ახალიც, ყველა ამბობს რომ აქ უნდა იყოს რეკრეაცია. შემდეგი არის ის, რომ საზოგადოებრივი სივრცე იყო ყოველთვის და ამის შენარჩუნება არის აუცილებელი და სავალდებულო. ისტორიულ ნაწილში კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონი აქ სიუჟეტში გაიჟღერა. კულტურული მემკვიდრეობის შესახებ კანონი ამბობს, რომ იმ ტერიტორიებს, რომლებიც არასოდეს ყოფილა განაშენიანებული, არ უნდა განაშენიონ. და იმასაც კი ამბობს, რომ ანუ უფრო მკაცრი დათქმაც არის, რომ 50 წელი თუ არ განაშენიანებულა, ხო? ხო, კი არის. თუნდაც 50 მანამდე რო ყოფილიყო და 50 წელი რო აღარ ყოფილიყო, ხო? ეს ამ შემთხვევაშიც კი და ეს არასოდეს არ ყოფილა მთელი თავისი არსებობის ისტორიაში. მას მშენებლობა მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში არის დაშვებული და ეს განსაკუთრებული შემთხვევა დღეს არ ადგას. ეს საზოგადოების მოთხოვნა თუ არის და იმ სივრცისთვის აუცილებელია, მხოლოდ მას შეიძლება მასზე რაღაცის დადგმა, მაგრამ ამის ამოქოლვა და მთლიანი დახურვა უბრალოდ კანონს ეწინააღმდეგება კულტურული მემკვიდრეობის შესახებ. არსებობს კანონი სპორტის შესახებ, რომელიც პირდაპირ კრძალავს სპორტული მოედნების და დარბაზების დანგრევას, ან მათ გასხვისებას, გარდა იმ შემთხვევისა, როცა უკეთეს თავაზობს ვიღაცა იმ მოსახლეობას, ხო? ანუ ოღონდ სხვაგან, თქვა, სხვა შემთხვევაში ადეკვატური, ანუ უკეთესი შეთავაზების შემთხვევაში შეიძლება მხოლოდ ამაზე უარი თქვა, მაგრამ ეს არ შეიძლება. სხვა შორის cent point-ში ეს ამან შეუშალა ეტყობა და მას cent point-საც ჩაუდეს, რომ ვაზისუბაში უნდა აეშენებინა სპორტული კომპლექსი. და ამით ოქროს უბრალებს რა, ვაზისუბაში რო იქნებოდა სპორტული კომპლექსი, რომელიც მან არ ააშენა და კარგი არის რომ არ ააშენა, იმიტომ რომ ვალდებულების არ შესრულებაში ჩაითვალა. ანუ ამ ხალხისთვის ეს გინდა სხვაგან ამის კომპენსირება, ამას საუბარიც რომ დაიწყოს, ხო? უბრალოდ აზრი არ ექნება და თუ ისევ აქ არ აშენდა, ან ამის გვერდზე კვარტალში, რომელიც არ არსებობს, ხო? მაშინ ამ სპორტის შესახებ კანონი პირდაპირ კრძალავს ამ ტერიტორიის გასხვისებას რაიმე ფორმით და მასზე რაიმე მშენებლობის წარმოებას. საინტერესო არის, რომ დარბაზი, სადაც ახლა ვარჩევენ, ეს დარბაზი თუ არ იქნება, აღმოჩნდება, რომ დაახლოებით 7 კილომეტრიან დიამეტრში, არა, 3 კილომეტრი ნახევრიან, ყველაზე ახლო დარბაზი აღმოჩნდება 3 კილომეტრი ნახევარში. სად? ვერისბაღში. ანუ მანქანით რომ მიხვიდე, ვერისბაღში ჭიდაობის დარბაზი? არა, ჭიდაობის არა, კალათბურთის დარბაზი. დარბაზი, არა, რამე დარბაზი. საუბარი გვაქვს ჭიდაობის. რამე დარბაზზე ვსაუბრობ, რამე დარბაზი. ანუ ერთ-ერთ პრიორიტეტულ სპორტზე საუბრობს ახლა საერთოდ არა, ეს მაშინ უნდა ვიაროთ ალბათ უნივერსიტეტის ქუჩამდე, ხო? სად არის? უნივერსიტეტის ქუჩაზე ხო გააკეთეს წრე. კაი, ნუ ჩავხმობთ. დიდ დიღომში. დიდ დიღომში. არა, სოფელ დიღომში. და რომელიც ვისოლს მიაქვს. კი. ვისოლმა აუშენა და ეხლა გადა გაუვიდა და შეიძლება გაუვიდა ვადა და ეხლა საწყობად გადააკეთეს. ანუ ფაქტობრივად კერა არჩება და ნაცვლად იმისა, რომ ყოველ 500 მეტრში აუცილებელია რომ იყოს დარბაზი, ანუ ყველა მაცხოვრებას არაუშორეს 500 მეტრში უნდა ქონდეს სპორტული დარბაზი. სხვადასხვა ფუნქციის, ამის ნაცვლად აღარ იქნება სად. თბილისში აღარ იქნება. ჭიდაობის დარბაზში. და კალათბურთის დარბაზი იქნება საერთოდ. უახლოესი სპორტული მოედანი აქედან ეს თუ არ იქნება, ხო? ამ წერტილიდან უახლოესი არის მეტრო დიდუბესთან მაუტკანვოლის სტადიონი არის არასტანდარტული ზომის, რომელიც არის კერძო საკუთრება. და ეს არის უახლოესი. ამაზე ახლოს არც ერთი მოედანი არ აქვს. ამის შემდეგ უახლოესი არის სამედიცინო სტადიონი, რომელიც არის 4 კილომეტრი აღარ მახსოვს 4 და 200-ია მე მგონი. რომელიც აგრეთვე კერძო საკუთრებაა საფეხბურთო სკოლის, მაგრამ კერძო საკუთრება იქ არ შეუშვებ უცხოს თუ არ გადაიხდის თანხას გასაგებია. ანუ ამის მერე შემდეგ უკვე ვაზისუბაში უწევს შემდეგი სპორტული მოედანი. სპორტული მოედანი, წარმოგიდგენიათ, ეს არის საუბარი, აქ თქვა გაკეთებული ამის კვლევა, 5 მილიონი კვადრატული მეტრი ტერიტორია, სადაც არც ერთი მოედანი და არც ერთი დარბაზი არ არის. ამ ერთის გარდა. და უკაცრავად 20 მილიონი არის ის, რომელსაც არც ერთი შენობა არ არის სპორტული, ამ ერთის გარდა და ამ დარბაზს შეუძლია პოტენციურად მოემსახუროს, აი მომსახურების რადიუსებიდან გამომდინარე 5 მილიონს, ანუ 1/4 ამ 20 მილიონიდან. ხო შეუძლია თავის-თავზე აიღოს ამ სპორტულ კომპლექსს ჯამში ერთად. უბრალოდ ეს სპორტული კომპლექსი არ იყო, ეს საუბარი არის, დიდი სპორტული კომპლექსი უნდა იყოს, რომ ამხელა რადიუსს მოემსახუროს. ეს ცოტას მაინც მოემსახურება, ცოტა ბავშვებს მაინც უშველის, ხო, ვიღაცა იჭიდავებს იქ, ვიღაცა გარეთ ითამაშებს ფეხბურთს. გასაგებია. და ეს. შემდეგი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის ის, რომ გამწვანება, როგორც აქ ყველა ბრძანა დღეს თბილისში ერთ სულ მოსახლეზე მოდის დაახლოებით 3.5-4 კვადრატული მეტრი გამწვანება, ხო? ოპტიმისტურად არის ნათქვამი. ხო, ოპტიმისტურად ნათქვამია. არა და ევროპული კონვენციის მიხედვით როგორ უნდა იყოს? ეს უნდა იყოს მინიმუმ 15-20 მინიმუმი არის 12. 12 არის რომ
არის ქალაქები 50-ია და 60-ია და ჩვენ განაშენიანებულ ნაწილზე ვსაუბრობთ თორე ხო შემოერთებულ ტერიტორიებზე კი ტყეც არის და ანუ კოჯოს ეს ურბანულ გარემოში სადაც ცხოვრობთ იმაზეა საუბარი თორე აი აქ თუ გითამასას თუ ანახებთ ეს არის რამდენია ვენაში ვენაში 120 კვადრატული სტოკჰოლმში ამსტერდამში და თბილისში უბრალოდ აღარ ეს უფრო პატარა უნდა იყოს ეს კუბიკი უბრალოდ გრაფიკულად აღარ გამოვიდება შესაბამისად აქ გამწვანების არ არსებობა ხო იმ რაც უკვე არ აქვს რაშიც ყველაზე მეტად გვიჭირს იმას ურტყავს ყველაზე მეტად და სახელმწიფო არის ვალდებული რომ ეს სპორტული დარბაზები და მოედნები უზრუნველყოს ყველა ბავშვისთვის მის ჯანმრთელი ცხოვრებისთვის და ყველაზე მნიშვნელოვანია რომ ბატონი კახი-კალაძის ძალიან მნიშვნელოვანი ის იყო ყველაზე საინტერესო ფრაზები იყო წინა საარჩევნო პროგრამაში წერია რომ ყველა სპორტულ ბაზას განვაახლეთ შევქმნით ახალ სპორტულ მოედნებს ახალ სპორტულ დარბაზებს აღარ გავასხვისებთ არც ერთ სახელმწიფო დარბაზს პირდაპირ წერია ეს ფრაზები ესაც ჩემზე მოგაწოდოთ თუ გინდათ კი ბატონო თუმცა მე ვიმედოვნებ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა ვიმედოვნებ მაგის თქმა მინდა სწორედ რომ ამაზე ჩვენ შეგვიძლია ასევე ცალკე გადაცემა გავაკეთოთ და მოვიწყოთ ბატონი სპორტსმენი საქართველოსი და შესაბამისად იმედი მაქვს ბოლომდე რომ ბატონი კახი გვერდზე დაგვიდგება სპორტის ხომაგია მოყოლია ჩვენ გვიყვარს სპორტი ჩვენ გვიყვარს ჯანმრთელობა და ბატონი კახის იმედი გვაქვს რომ ეს არ მოხდება ისე როგორც დღეს მიმდინარეობს და ის საუბარი რომ ეს ჯერ არ არის გადაწყვეტილი რა თქმა უნდა მნიშვნელოვანი მაგრამ ეს რომ განხილვას არ ექვემდებარება ეს განხილვა მიმდინარეობს მე ვარ ჩართული პირადად ამ პროცესში ბატონი ზურა არის ჩართული ამ ერთი ადმინისტრაციული განხილვა ამ პროექტის დავალების შეთანხმების უკვე ჩატარდა და იქ ჩვენი პოზიციები დავაფიქსირეთ მე და ბატონმა ზურა ანუ თქვენ კომუნიკაცია გქონდათ და თქვენი პოზიცია აბსოლუტურად დასწრებული დავაფიქსირეთ უბრალოდ იმ სტადიაზე იყო ის რომ ჯერ ეს თვითონ არ განხილიათ მაგრამ ეს უკვე ეს 4-ში არის შეტანილი წინათვის 4 რიცხვში პროცესი გაწელილი არის მაგრამ ადმინისტრაციული წარმოება მიმდინარეობს პირველი არის ეს მერიაში უნდა დამთავრდეს მერე უნდა გადაეცეს საკრებულოს იმედია იქამდე არ უნდა საქმე რომ მეორე ადმინისტრაციული დაინიშნოს იმედია არ მივა იქამდე საქმე რომ საკრებულოსთან მოგვიწიოს შემდეგ აქციების გამართვა და იმედია მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას და გადაარჩენენ ამ პატარა კუნძულს სიკეთის კუნძული არის ეს არის გამწვანების სპორტის ჯანმრთელობის კუნძულია ამ კუნძულს იმედია გადაარჩენენ ჩვენ ბოლომდე დავიცავთ და ეს თუ გადარჩება და თუ არ მოგვიწევს მეტი არც გადაცემაში მოსვლა და არც ადმინისტრაციულ წარმოებას ჩართვა და არც ყველი ძალიან კარგი იქნება და შემდეგი ეტაპი გვექნება რომ პარკი გავაკეთოთ ან გააკეთონ ან ჩვენ თვითონ შევქმნათ ეს ყველა სიამოვნებით მოვალ ჩემი ნაძვებით და დავდგავ თქვენს სიკეთის კუნძულზე აუცილებლად შესაძლებელია მართლა რომ აი თქვათ მოსახლეობაც აქტიურად ჩაერთოს და დარგანიქ მწვანე ნარგავები ეს იდეა სხვა შორის და რამოდენიმე მოვიდა სტუმარი ქოთნებით მოიტანეს გამწვანება ჩვენ უბრალოდ ძალიან ცოტა დრო გქონდა ამის ორგანიზებისთვის და აი სწრაფად გავაკეთეთ არ გვინდოდა რომ დროში გაწელილიყო და რაღაცა პროცესი წასულიყო ისე რომ ეს აქტივობა არ დაფიქსირებულიყო და ამიტომ ვერ მოახერხეთ თორე იყო ეს იდეა და ზოგმა განახორციელა კიდევაც მოვიდა და იქ პატარა კარგი იდეის განხორციელება გვიან არასოდეს არის ირაკლი არა ჩვენ იმედი არ მოგვიწევს მაგრამ თუ მოგვიწევს მაგრამ უდე არ იქნება თუ ნახავთ რა ხდებოდა 40 წლის წინ მაგრამ აუცილებლად ეს არის ფანტასტიკური იდეა რომელიც ჩვენ ავიტაცეთ ჩათვალეთ და ჩვენ ამას აუცილებლად განახორციელებთ ბატონო მამუკა როდის ვიხილავთ გეგმის საბოლოო დამტკიცებულ ვარიანტს ეს მეც მაინტერესებს მართალი გითხრათ იმიტომ რომ პროცესები ცოტათი გაიწელა ნუ მესმის იყო საჯარო განხილვები საკრებულოში იყო გადაცემული იყო საჯარო განხილვები მოქალაქეების ჩართულები იყვნენ ეს პროცედურები აუცილებელი არის იმიტომ რომ შემდეგ არ ითქვას მაინც აღმოჩნდება რაღაც ბევრი უკმაყოფილო მაგრამ აუცილებელია იმიტომ რომ საჯარო განხილვებისაც მაინც გამოითქმება ხოლმე ახლა არ ჩვენ არ ვართ ხო უკანასკნელი სტატუსიაში ხო ჭეშმარიტება შეიძლება იქ ამხელა დოკუმენტზე როცა მუშაობ რაღაც არ იყოს ზუსტად ისე როგორც უნდა იყოს წესით მაგრამ მაქვს ესეთი ვარაუდი რომ ალბათ ნოემბრის თვე მაქსიმალურად იქნება გამოყენებული და შესაძლებელია დამტკიცდეს კიდევაც უკვე იმიტომ რომ რამდენადაც მე ვიცი საკრებულოში უკვე გადაიგზავნა საბოლოო ვარიანტი იმიტომ რომ მერიას მიუვიდა შენიშვნებისთვის მერიამ ჩვენთან ერთად ჩვენ უკვე კონსულტაციის რეჟიმში ვართ გავიარეთ კონსულტაციები და ისევ უკან დაუბრუნეთ და მერიამ დაუბრუნა საკრებულოს ეხლა უკვე საკრებულოზეა როდის მიიღებს იმიტომ რომ 1 იანვრიდან ვიცით რომ ის ძალაში შედის და ძალიან ბევრი პროცესი მე მაინც მგონია რომელზეც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ და რომელიც არ მოგწონს და ცოტა სიფრთხილით უყურებთ მე მგონი დარეგულირდება უკვე მას შემდეგ რაც
ნორმატიულ დოკუმენტად იქცევა მიწათსარგებლობის განახლებული გეგმა და ბევრ ცუდ საკითხს და არასასიამოვნო საკითხს ავიცილებთ თავიდან. აი, რამდენი მწვანე სიკეთის კუნძული გაჩნდება ახალი გეგმის მიხედვით თბილისის. დიდი მადლობა ამ კითხვისთვის. შესაძლოა გუშინ იყო ძალიან კარგი ინფორმაცია. ეხლა თქვენ მოგეხსენებათ, ჩვენ შევასრულეთ სამუშაო და შემდეგ უკვე ჩვენ მხოლოდ კონსულტაცია შეიძლება გავწიოთ თუ შეგვეკითხებიან. ანუ ჩვენი ხელიდან ეს დოკუმენტი უკვე გასული არის. ის რასაც 3 წლის წინ ვითხოვდით, ჩვენ ვითხოვდით როგორ ჩავდეთ დოკუმენტში და ყოველთვის ჰქონდა ამის სურვილი რომ განხორციელებულიყო აი თემქის ხევზე მაგალითად იწყება თემქის ხევში იწყება დიდი საპარკო მშენებლობა. თბილისში დამეთანხმებით აქ არიან ძველი თბილისელებიც 10 წლეულების განმავლობაში ახალი დიდი მწვანე სივრცე არ შექმნილა, ხო? პრაქტიკულად ვაკის პარკის მერე დიდი მწვანე სივრცე არ შექმნილა. მე არ ვლაპარაკობ ახლა სკვერების რეაბილიტაციაზე. აქედან გამომდინარე ჩვენ დაახლოებით 800 ჰექტარზე მეტი გამწვანებული ტერიტორიები ქალაქის განაშენიანებულ ნაწილში შევთავაზეთ თბილისს. და ეს ტერიტორიები სხვა შორის გამოსასყიდიც არ არის. ეს არის ის ტერიტორიები ძირითადში, რომელიც არის მუნიციპალური საკუთრება. თუ ეს პროცესი დაიწყო და დაიწყო როგორც ჩანს, იმიტომ რომ კვლევები მიმდინარეობს, უკვე გაწმენდითი სამუშაოები იყო, იმიტომ რომ იგივე თემქის ხევში კოლექტორში არის მდინარე მოთავსებული და მიწით არის დაფარული. აი სწორედ მისი გახსნა არის ერთ-ერთი ამოცანა და იქ რეკრეაციის გამწვანების გაკეთება. დიღმის ჭალები ძალიან სერიოზული ტერიტორია, რომელიც გვინდა რომ მაქსიმალურად დავიცვათ იმ ექსპანსიისგან, სამშენებლო ექსპანსიისგან, რომელიც მიმდინარეობს. ისე მოხდა რომ დიღმის ტყეპარკზე ქონდათ გადაცემა და დიღმის ტყეპარკიდან იქ მოუნაცვლეს. ანუ ერთი კარგი საქმე გააკეთეს, მაგრამ მეორე საქმეს ამ შემთხვევაში ცოტა ზიანი მიადგა. და აი მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ აი ამგვარად ჩვენ დავიცვათ, ხო, საპარკო ზონების მშენებლობით დავიცვათ ეს ტერიტორიები, ძვირფასი და ფასეული ტერიტორიები. მოგახსენეთ, არ არის ეს ტერიტორიები, აღარ არის. ყველაფერი არის კერძო საკუთრებაში გადასული. მუნიციპალურ ტერიტორიებზე ესეთი მოვნიშნეთ. ნუ არის ახლა თქვენ გახსოვთ, ხო, როგორი ბრძოლა გქონდა გარკვეულ ტერიტორიებთან დაკავშირებით, ჩვენი წინადადებები ერთ-ერთი ბაზრობის გადატანასთან დაკავშირებით, იქ მწვანე სივრცის შექმნასთან დაკავშირებით, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ნუ ნახოთ, ყოველ შემთხვევაში 800 ჰექტარზე მეტი გამწვანებული ტერიტორია დაემატება. ის მონაცემი, რაც არის ირაკლი მახსენა, ხო, 3-4 კვადრატული მეტრი, 3 კვადრატულ მეტრამდე არის ერთ სულ მოსახლეზე განაშენიანებულ ნაწილში და გვინდა რომ რაღაც 10-11 კვადრატული გახდეს. ეს არ არის ხო ფანტასტიკური შედეგი შეიძლება ამ ეტაპზე, მაგრამ რაც არის ამჯერად ეს არის და ნახოთ შემდეგ შეიძლება უკვე გამონთავისუფლება გარკვეული ტერიტორიებისა და არა კიდევ ესეთ ტერიტორიებზე საცხოვრებელი სახლების მშენებლობა. ბატონო მამუკა, ჩვენ გულდასმით მოყვებით ამ თემაზე. ნებისმიერ დროს რეალური სივრცე მზად იქნება რომ დაგითმოთ ეთერი, იმიტომ რომ ერთ-ერთი პრიორიტეტული თემა ჩვენთვის სწორედ გახლავთ გამწვანება, ეკოსისტემა, განათლება თავისთავად ცხადია და ეს ყველაფერი ერთად ალბათ არის ის, რაც მოსახლეობას ყველაზე მეტად და საზოგადოებას ყველაზე მეტად ადარდებს და აინტერესებს. ბატონ ზურა, და მაინც ბოლო სიტყვა რომ დაგიტოვოთ თქვენ. როგორ ფიქრობთ, როგორ იმედიანად ტოვებთ დღევანდელ სტუდიას? როგორ ფიქრობთ, შეიძლება ზუსტად ისე მოხდეს, როგორც მოსახლეობასაც და თქვენ გაქვთ გადაწყვეტილი და თქვათ გაითვალისწინოს მერია, თუ გაქვთ მაინც რაღაც ეჭვები, რომ შეიძლება ისე არ მოხდეს, როგორც ხშირად თბილისში არ მომხდარა, ისე როგორც საზოგადოებას უნდოდა. არის თუ არა ეს ის შემთხვევა, როცა ძალიან ბევრ ადამიანს უკვე აქვს სრულიად გააზრებული, თუ რა პრობლემის წინაშე შეიძლება დადგეს? ეს შეიძლება ასე მოხდეს. ამისთვის საჭიროა პოლიტიკური ნება, რომელიც გამოხატული იქნა სიტყვიერად არჩევნების წინ და ეხლა ხალხი ელოდება, რომ ეს შესრულდება. ამ ადამიანებმა უკვე 4-ჯერ მიმართეს ქალაქის ხელისუფლებას, აი ამ მაცხოვრებლებმა, რომ ეს აუცილებელია აქ პარკის გაკეთება. და დღემდე ჯერ კიდევ არის ეჭვები, რომ იქ კორპუსებს ააშენებენ. და ამ ეჭვებს აღძლევს თუნდაც ბატონი მერის მოადგილის ნალაპარაკების ბოლო ნაწილი. რომ ჩვენ პირობას გაძლევთ, რომ იქ ისე ავაშენებთ, რომ რაღაცაც დარჩება. დაახლოებით ესეთი რამე თქვა რა. ესე იგი, რაღაც კომპრომისს მოვნახავთ ამ ადგილზეო რა. ამ ეჭვს აჩენს ისიც, რომ მას მერე რაც თქვენ გწერთ M კვადრატი, რომ ჩვენ არავითარ ინტერესი არ აგვაქვსო, სინამდვილეში 4 სექტემბერს შეტანილი აქვს განაცხადი ურბანული განვითარების სამსახურში, რომ მათ გასცენ განაშენების გეგმის დავალება იმ ესკიზის
მიხედვით, რომელიც შეტანილია და რომელზეც ახლა ვილაპარაკებთ, რომ 7 სართულიან სახლები უნდა აშენდეს. და ესეთი რამეები შემთხვევით არ ხდება. როდესაც მერიც მოადგილე, ასეთ საჭოჭმანო რამეს ამბობს, როდესაც ერთ-ერთი ძალიან მძლავრი საინვესტიციო კომპანია, რომლის უკანაც დგას საქართველოს ბანკი, რომელსაც ფაქტიურად ფული არ უჭირს. ესე იგი უკონკურენტო დეველოპერია, ესეთ ნაბიჯებს დგამს. სიმპტომატურია ის, რომ იმ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ლტოლვილები ეხლა სასწრაფოდ გადაყავთ დირციში და მაშინ ვფიქრობ, რა აქამდე რას აკეთებდნენ, ან ეხლა რატო გახდა სწორედ აი ამ მოვლენებთან ერთად მათი დაცლა, რითაც შეიძლება ადვილი იყოს იმის დანგრევა, აი ასეთ მოვლენებს ხედავთ როგორც სიმპტომებს იმ ზეწოლის, რომელსაც უნდა იქ საცხოვრებლის აშენება. და ეს ჩვენ გვაშფოთებს, არა გვაქვს ხელში არავითარი ხელმოსაჭიდი, ფორმალურად ხელმოსაჭიდი მასალა, რომელიც იტყოდა, რომ აქ ეს არ მოხდება. ეს იმდენად ხელის გულზე დევს, რომ ურბანული განვითარების სამსახურს აქამდე უკვე დიდი ხანია შეეძლო უარი ეთქვა M კვადრატისთვის და ამას არ აკეთებს. ბატონ ზურაბ, ბოდის გიხდით, ჩვენ ახლა გვანიშნება, რომ უკვე უნდა დავამთავროთ გადაცემა, რადგან იწყება საინფორმაციო პროგრამა. გვიგულეთ ყოველთვის თქვენ გვერდით, რეალური სივრცე, რეალური ლაბორატორია და მოსახლეობა, ყველა ადამიანი, რომელიც ამ პრობლემით არის შეწუხებული, ჩათვალეთ, რომ არის მათ გვერდზე ვდგევართ ყოველთვის, ჩვენ მზად ვიქნებით დაგითმოთ ეთერი, ჩვენ აუცილებლად მზად ვიქნებით, რომ მწვანე განაშენიანებაშიც მივიღოთ მონაწილეობა თქვენთან ერთად და რა თქმა უნდა, ვიმედოვნებთ, რომ ყველაფერი მოქალაქეების ასიკეთოდ გადაწყდება. მე ძალიან მინდა მჯეროდეს და მე ძალიან მინდა, რომ ეს ასე მოხდეს და რეალურ სივრცეში აღარ დაგჭირდეს კიდევ ერთხელ გადაცემის გაკეთება იმისთვის, რომ მოვითხოვოთ სასუნთქი ჰაერი, მოვითხოვოთ გამწვანება, რაც შეიძლება მეტი ჩვენი საყვარელი ქალაქისთვის. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის, ჩვენ მომავალ შაბათს კვლავ ძალიან მნიშვნელოვანი თემით შევხვდებით ერთმანეთს.